ახალიამბები-ტელეკომპანიაკავკასია პროგრამა ჰოროსკოპი და მე ტელწამყვანი მიხეილ ცაგარელი ჩვენ კლავეთერში ვართ. საუბრობთ თქვენთვის საინტერესო თემებზე. ობრალოდ სკოლისა სანამ ძირითად ჩვენს თემას შევეხები და თემაზე ამშვენე, იმიტომ რომ ეხება ძირითად მომავალ წლის დამშედ მნიშვნელოვან ამ წლის უბრალოდ რომ ეს დაიწყო უკვე ფაქტობრივად 25 იანვრიდან, იგულისხმება ამ შემთხვევაში ვერთხის წელიწადი. აი ამ წლის ესეთ მნიშვნელოვან პერიპეტიებს ზოდიაქოს ნიშანთათვის, სწორედ ამის ირგვლივ გვექნება საუბარი. იქამდე მოდით აღვნიშნოთ მნიშვნელოვანი დეტალები, რომელიც უკავშირდება შემდეგ კვირას და ასევე უახლოეს აი ამ დღეებს, რომელიც ჩვენ წინ გველოდება. კონკრეტულად რა იგულისხმება? ანუ პირველ რიგში მოდით აღვნიშნოთ, რომ ჩვენ გვაქვს დღეს საინტერესო დღე მკუთხით, რომ დღეს სიყვარულის ხელოვნების სილამაზის მმართველი პლანეტა ვენერა გადაინაცვლებს ვერძე ზოდიაქოში, რასთან იგი 5 მარტამდე და ამ პერიოდის განმავლობაში ეს ყველა სასიყვარულო პარტნიორულ ურთიერთობებში მეტად იქნება მოსალოდნელი ვნება, აქტიური მოქმედება, პარტნიორთან მხრიდან მაღალი კომუნიკაბილურობა და კონტაქტურობა, რაც ყველა იქნება საოცარი ექსპრესია, მაგრამ ამ დადებით ტენდენციებთან ერთად, ოპტიმიზმთან ერთად, კეთილშობილებასთან ერთად, რომელიც შემოვა ურთიერთობებში აუცილებლად ჩვენ ვნახავთ აქ აგრესიულ გამოვლენებებს, კამათისადმი მიდრეკილებას, აუცილებლად იქნება გარკვეული სიჯიუტის ტენდენციები, დიქტატორული ტენდენციები ურთიერთობებში, სულსტრაფობის ელემენტები, რაც ასევე ზოგჯერ დაძაბავს ამ ურთიერთობებს, ამიტომ ორივე დადებითი და უარყოფითი მხარეებიც ვერძისთვის დამახასიათებელია, რასაც ამ ერთი თვის განმავლობაში მეტნაკლებად თვალშესაცემი იქნება სწორედ ამ მოვლენის შედეგად. აი სამაგეროდ მე უკვე 5 მარტიდან როცა ვენერა გადავა კურო ზოდიაქოს ნიშანში, აქ დაისადგურებს უკვე პირად ურთიერთობებში მეტი სიყვარული, მეტი სტაბილურობა, მეტი ადგილება და ასე შემდგომ. ეხლა აქვე მოდით აღვნიშნოთ ისიც, რომ ეს ყველაფერი დღეს უკვე საღამოდან დაიწყებს ამოქმედებას და კიდევ მე მინდა გითხრათ, რომ დღეს ცოტა გეომაგნიტური დღეა, ამიტომ თუ ყავთ ხანშესული ადამიანები, რომელსაც აწუხებს გულსიძარღვან სისტემა წნევა და შემდგომ აუცილებლად გაუზომოთ დღეს წნევა, ნახეთ რა მდგომარეობა და მიიღონ შესაბამისი წამლები, იმიტომ რომ გეომაგნიტური დღეების დროს იცით თქვენ გარკვეული დისკომფორტი ექნება ადამიანებს, მით უმეტეს არტერიულ წნევასთან დაკავშირებულმა პრობლემებმა შეიძლება ეჩინონ თავი და აქედან გამომდინარე შესაძლოა დაგვარათ მეტად დაესვენოთ და შესაძლოა დაგვარათ რასკოლა გამოიყენოთ წავლის პროფილაქტიკა, რათა ამით გვერდიაუროთ ნეგატიურ ტენდენციებს, რომელიც შეიძლება ამასთან იყოს დაკავშირებული და კიდევ მოდით აღვნიშნოთ მნიშვნელოვანი მოვლენები, რომელიც უკავშირდება ხვალინდელ დღეს, ზეგინდელ დღეს, მაზეგინდელ დღეებს, ანუ იგულისხმება უკვე შაბათი, კვირა და ორშაბათი. და აქ რა ხდება? აქ ხდება ცისკაბადონზე ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა, ასტეროიდი ქირონი და ასევე პლანეტა ვენერა, შავი მთვარე, მასწავლებელი ძალა ლილითი ეგრეთ წოდებული, ისინი ერთმანეთს ხვდებიან. ვერძე ზოდიაქოს ნიშანში ხდება მათი თანხვედრა. მათი ენერგიების თანხვედრა ამ შემთხვევაში შეერთება ენერგიების, როგორც შევსწოდებთ ასტროლოგიაში, საკმაოდ ისეთი რთული პროცესია და ეთხოვს ყურადღებას და რატო? თორე ეს პროცესია, რომლის ველობისას შესაძლებელი ამ 3 დღის განმავლობაში არ მარტო ამინდი გაუარესდეს და ამინდი რო გაუარესდება ჩვენ უკვე ვიცით, არამედ ამის გარდა თქვენ იცით რომ აქ სწორედ მოტყუების ტენდენცია მოემატებს და ამიტომ სხვადასხვა სახის თქვათ ფინანსური საკითხების მიმართ პირად ურთიერთობაში უნდა იყოს განსაკუთრებით ხილად, იმიტომ რომ პარტნიორთან მხრიდან მოტყუების თელობის ტენდენცია მაღალია, ღალატის ტენდენცია მაღალია 3 დღის განმავლობაში. და შეიძლება იყოს როგორც სასკოლო პარტნიორი, ასევე საქმიანი პარტნიორი, ფინანსური მაქინაციების, ფინანსური ავანტიურების ტენდენცია მატლობს. ამიტომ არ ჩავარდეთ ფინანსური ავანტურისტების ხელში, იმიტომ რომ ამის ტენდენცია აქ მაღალია, არ დაყრდნობით რაღაც ისეთ მომხიბლელ წინადადებებზე, რომელიც ფინანსებს უკავშირდება, რათა ეს არ გახდეს შემდგომ გარკვეული სირთულეების ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი და ძალიან ფრთხილად საქორწინო აფერისტებთან, სასიყვარულო აფერისტებთან მოდი დავარქვათ ასე, იმიტომ რომ არიან კატეგორია ადამიანები, იცით თქვენ, რომელიც სწორედ აი ესე დღეებში განსაკუთრებით აქტიურები არიან და განსაკუთრებით ინიციატივიანი და ისინი ცდილობენ რომ სწორედ აი რაღაც მოახვიონ თავი დასასიყვარულო და საქორწინო კუთხით, ასე ვთქვათ, ზოგიერთ ქალბატონს და მე უკვე გამოიყენებენ ამას თავის და სასარგებლოდ, რასაკვირველია და გამოიყენებენ ამას იმისთვის, რომ თვითონ გამდიდნენ, ან თვითონ იხეირონ და ასე შემდგომ. ამიტომ ეს 3 დღე ეთხოვს ყურადღებას ყველა სახის საფინანსო, მეორე აფერისტების და სასიყვარულო აფერისტების მიმართ. აი მათი გააქტიურება ამ დღეებში სწორედ მოსაუდნელი, ისინი ძალიან და რასწორია აქ შავი მთვარე მონაწილეობს ამ პროცესში. Das ნიშნავს იმას, რომ ძალიან ლამაზად შემოვლენ თქვენთან ურთიერთობებში. ძალიან დამაჯერებლები იქნებიან, ძალიან საინტერესო წინადადებებით. და მით უმეტეს ეს თუ ახლა სუპრასთან ხდება ცოტა
ბახუსის ქვეშ და ასე შემდგომ მათი დამაჯერებლობა ორმაგდება ამ პერიოდში თავისთავად, ამიტომ კიდევ ერთხელ ვთხოვ ამ 3 დღის განმავლობაში ყველას. ქალბატონები იქნებიან თუ მამაკაცები იქნებიან, მნიშვნელობა არ აქვს. საქორწინო და სასწავლო აფერისტები და საფინანსო აფერისტები შეიძლება მამაკაცებიც იყვნენ და მამდილოსნებიც თანაბრად. ამიტომ ვიღავით ყურადღები და ფრთხილად არ წამოეგოთ იმ ანკესებს, რომელზეც ისინი ამ 3 დღის განმავლობაში გადმოგიგდებენ. ეს ერთი და ასევე გავითვალისწინოთ, რომ ჩვენ კვირას გვაქვს სავსე მთვარეობა. ლომი მერწყულის ღერძზე ხდება სავსე მთვარეობა, იცით ეს არის მზის და მთვარის დაპირისპირების დღე, რომლის თვალობისას მათი ენერგიები ურთიერთწინააღმდეგობაში ებრძვიან ერთმანეთს და შეიძლება გახდეს მიზეზი არასასვლელი ტრაუმების, ავარიებისა, კონფლიქტებისა, დაპირისპირებებისა და სხვა შორის აი ამ 3 დღის განმავლობაში ასევე იჩენს თავს არა მარტო სავსე მთვარეობის ნეგატიური ენერგია, რომელიც ნეგატიურ დახს დაასწობს ასევე ადამიანის ჯანმრთელობას, გონება განწყობას და ასე შემდგომ, არამედ ვიმეორებ ღალატის ტენდენცია აქ მატლობს. და ვიყავით ამიტომ ყურადღებით და ფრთხილად. ეს არ ნიშნავს, რომ გინდა თუ არა, მაინდა-მაინც ეს ყველაფერი უნდა მოხდეს, გაიგინდა თუ არა ეს ყველაფერი თქვენ უნდა შეგეხოთ, არა, მაგრამ ტენდენციები არსებობენ, ეს ყურადღებას თქვენი მხრიდან უნდა იყოს მუდმივი, სათანადო, აი ესეთი ტენდენციების დროს, როცა ჩვენ ამას ვასახელებთ. თუმცა ეს არის 3 დღიანი ესეთი, ცოტა რთული რეჟიმი ამ დღეებისა, ამიტომ ეს თითოეული ჩვენთაგანისგან ცოტა მეტ ყურადღებას ამ დაგვარი ტენდენციების მიმართ, რომელიც საუბნელია სწორედ ხვალ ზეგ და მასკ, აი 3 დღე. და აქვე უნდა დავუშვათ ახლა უკვე სხვა ტენდენციები, რომელიც უკავშირდება ჩვენს გადაცემას და უკვე ჩვენს ასე ვთქვათ თემას და პირველ რიგში რა თემებზეა საუბარი, რა ტენდენციები ამოსაუბრებელი ამასთან დაკავშირებული უახლოესი 1 კვირის განმავლობაში. ამის ირგვლივ ვისაუბროთ და პირველ რიგში არა მარტო 1 კვირა, არამედ მე მინდა რომ თქვენ მოგცეთ ესეთი გარკვეული ინფორმაცია მოგაწოდოთ იმის შესახებ თუ რა ესეთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხები უახლოესი წლის ბოლომდე, მოდი თქვათ ასე, ვირთხის წელიწადში რა მნიშვნელოვანი ტენდენციები ამოსაუბრებელი ზოდიაქოს ნიშნთათვის და რომელ პერიოდებში მათ შორის შეიძლება ეს მოხდეს. აი დავიწყოთ პირველი ზოდიაქოს ნიშნით, ვერძის ზოდიაქოს ნიშნით. ესე იგი, განსაკუთრებული მოვლენები ვერძისთვის, აი ამ უახლოესი ესე იგი წლის განმავლობაში სანამ ჩვენ გვაქვს ვირთხის წელიწადი, მოდით ასე ვთქვათ, აი ამ ვირთხის წლის განმავლობაში რა ტენდენციები ამოსაუბრებელი ვერძთან დაკავშირებით კარგი და რა ცუდი, რას უნდა უთხოვდეს და უშუალოდ ვერძის ზოდიაქო და რას არა და 12-ვე ზოდიაქოს ნიშნის ეს მნიშვნელოვანი შტრიხები მინდა აქ ჩამოვაყალიბო. შემდეგი ასე ვთქვათ ამ დარჩენილი თვეებისა ამ წლისა. ნუ პირველ რიგში ვერძისთვის ძალიან კარგია რისთვის და ძალიან ცუდია ეს პერიოდი, შემდეგი ეს წელიწადი, მოდი ვთქვათ ასე, წლის ბოლომდე. პირველ რიგში კარგია პროფესიონალური განვითარების კუთხით. ანუ ვერც მიეცემა საშუალება რომ პროფესიონალურად განვითარდეს, იმიტომ რომ აქ ამ შემთხვევაში მოდი დავუშვათ იუპიტერი გამარჯვების მმართველი პლანეტა იმყოფება ვერძის მეათე ასტროლოგიურ სახლში. და იგი ხელშეუწყობს აუცილებლად მის პროფესიონალურ განვითარებას და კარიერულ წინსვლას, თუ არის არმაცებთ, რასაკვირველია და სათანადო ძალისხმევა გექნებათ, გინდათ ბიზნეს სფეროს კუთხით, გინდათ პროფესიონალური განვითარების კუთხით, განვითარების შესაძლებლობები აქ პროფესიონალური კუთხით გაქვთ. შეიძლება ძალიან კარგი ურთიერთობები დაამყაროთ მათ შორის ხელმძღვანელ პირებთან, ურთიერთგაგების ფონი იყოს საკმაოდ მაღალი. და ამასთან ერთად დავუშვათ, რომ სასიკეთო ტენდენციებიდან მომავალი წლისა ჩვენ შეიძლება დავუშვათ კიდევ 2 მნიშვნელოვანი მოვლენა, ესე იგი მაისის დაახლოებით 20 რიცხვამდე პერიოდი და 20 რიცხვის შემდგომ მაისის, აი 20 რიცხვამდე ასევე სასიკეთოა რა. შესაძლებლობა იმისა, რომ თქვენ შეგიძლიათ აქ პარტნიორული ურთიერთობების კუთხით დაამყაროთ სასიკეთო ტენდენციები და აქაც ურთიერთგაგება იყოს მაღალი. 20 მაისის შემდგომ უკვე აქ ინტერესი თქვენი საიდუმლო საკითხებისადმი, საიდუმლო ეზოთერულ, მათ შორის ოკულტური საკითხებისადმი მოემატებს. ნებისმიერი თქვენი საქმე მოქმედება უკვე 20 მაისის შემდგომ და იყოს გასაიდუმლოებული. არ გათქვათ ინფორმაცია წინასწარ თქვენი გეგმები, რათა ეს ყველაფერი უკვე უმარ შემოგიტრიალდეთ. აი ეს პირობები აუცილებელია ამ შემთხვევაში, რაც მეტად უფრო გასაიდუმლოა თქვენს მოქმედებას, თქვენს საქმეს, თქვენს ემოციებს, ვით უფრო მეტად 20 მაისის შემდგომ იქნება წარმატებული. და გვახსოვდეს ასევე, რომ აქ ამ შემთხვევაში ეს უკვე დაკავშირებული არის თეთრ მთვარესთან, ფარველ ანგელოზეზე გავლენასთან, სელენასთან, რომელიც გადის თქვენს მე-7 და მე-8 სახლებს, აი სწორედ აი ამ პერიოდში 20 მაისამდე და მე 20 მაისის შემდგომ ამ ტენდენციებს ქმნის. ასე მოდით დავუშვათ, რომ კარგი იქნება მაგალითად წლის განმავლობაში თუ თქვენ გამოიყენებთ ისეთ ქვებს, როგორიც არის, თუნდაც თქვენთვის ონიქსი და ქრიზოპრაზი. ასევე კარგი იქნება თუ 20 მაისამდე თქვენ გამოიყენებთ ნეფრიტის, ლაზურიტის, ჟადეიტის ქვებს, ხოლო შემდგომ უკვე 20 მაისის შემდგომ კარგი იქნება თქვენთვის ოპალის ქვასთან ურთიერთობა და არ იქნება ცუდი თოფაზი. აი ეს ქვები, მაგალითად გამოყენების კუთხით
უფრო მეტად წარმატებებს მოიტანს, უბრალოდ ამ პერიოდებში. ესე იგი, ონიქსი კრიზოპრაზი მთელი წლის განმავლობაში, ხოლო ეს დარჩენი ქვები, როგორც ახლა აღვნიშნეთ, 20 მაისამდე და 20 მაისის შემდგომ. რაც შეეხება ქვეყნებს, დავუშვათ თუ თქვენ გაქვთ სურვილი დავუშვათ რომელიმე ქვეყანასთან ურთიერთობის ან დავუშვათ მოგზაურობისა და შემდგომ, მოდი ახაც აღვნიშნოთ, რომ ვერძისთვის მაგალითად კარგია მაგალითად ქვეყნებთან ურთიერთობა 20 მაისამდე თუნდაც როგორც არის იტალია. კარგია ურთიერთობა ავსტრიასთან ამ პერიოდში. 20 მაისის შემდგომ სასკეთო იქნება ურთიერთობა გერმანიის, ბავარიის მხარესთან განსაკუთრებით წარმატებული იქნება ეს ქვეყანა თქვენთვის. მთელი წლის განმავლობაში მაგალითად შეიძლება ურთიერთობა ბულგარეთთან, შეიძლება ურთიერთობა ისლანდიასთან, ამ ქვეყნებთანაც წარმატებული იქნება ეს კონტაქტი და უშუალოდ ასევე ისიც რომ პარტნიორული ურთიერთობების კუთხით მაგალითად პირველში აღვნიშნოთ რომ 20 მაისამდე განსაკუთრებით შესაძლებელი იქნება და ურთიერთგაგება მაღალი იქნება სასწორი ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებთან, ხოლო 20 მაისის მერე უფრო მეტად ურთიერთგაგება მოიმატებს მორიელის ზოდიაქოს ნიშანთან. ეს ტენდენციებიც იჩენენ თავს და ასევე აღვნიშნოთ ის რომ თუ ვერძები ხარ ჩართული მაგალითად 20 მაისამდე ხელოვნების ფართო სპექტრში, ეცეთ რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ვერნისაჟები, გამოფენები და უშუალოდ კონცერტები და ასე შემდგომ სწორედ ამ პერიოდში მოაწყოთ, იმიტომ რომ წარმატების ფაქტორი ხელოვნების სფეროსთან მიმართებაში, ან თუ ხარ ჩართული დიზაინის არქიტექტურის სფეროში, აი პარტნიორულ კოსმეტიკურ საქმიანობაში, აი კუთხითაც ეს პერიოდი 20 მაისამდე ძალიან კარგია. აი 20 მაისის შემდგომ უფრო მეტად კარგი იქნება თქვენთვის მაგალითად ურთიერთობა სპორტულ სფეროებთან, სამხედრო სტრუქტურებთან, საბანკო ეკონომიკურ კომერციულ სისტემებთან, აი ფსიქოლოგიის, ფილოსოფიის და ეზოთერიკის ფართო სპექტრებთან, აი სფეროები უფრო მეტად ეს სფეროები იქნება უფრო მეტად თქვენთვის სასიკეთო და წარმატებული. ეს რაც აქ პოზიტიური მორიელს, ბოდიშფიხტი ვერც და რა ეხა ნეგატიური ვერც ამ წლის განმავლობაში რის მიმართ კონტროლია საჭირო, ეხება ნებისმიერ თვეს ასაკველია და აქ გვაქვს ერთი ესეთი განცალკევება 20 მაისამდე 20 მაისის შემდგომ, ხო, ეს რაც თეთრთვარესთან არის დაკავშირებული სკოლისა და აი ნეგატიური პერიოდი რა უკავშირდება ვერძის რასაკვირველია თვითგამოვლენას და მის აგრესიას. ნუ მოგეხსენება თქვენ რომ შამთვარე ახლა უკვე გადასულია ვერძის ზოდიაქოს ნიშანში, ახლა მით უმეტეს ასტეროიდ ქირონთან და ვენერასთან აი ხვალ ზეგ და მაზეგ შეერთება ხდება ვერძის ზოდიაქოში. აი ვერძები ახლა უნდა იყვნენ განსაკუთრებით ეს 3 დღე ასევე ძალიან მთხილები და ყურადღებიანი, იმიტომ რომ იგივე ავანტურისტი ადამიანები და საფინანსო და ყველა სახის მათყუარ ადამიანები ამ 3 დღის განმავლობაში მათ განსაკუთრებით მიათვალისწინებიან და აქ ვიყოთ ძალიან ყურადღებით რომ აქ რაიმე სახის პრობლემები არ წარმოიქმნას თქვენ ცხოვრებაში, თუმცა რადგან შემთხვარე მთელი წლის განმავლობაში იმყოფება ფაქტობრივად თითქმის მთელი წლის განმავლობაში, ყოველ შემთხვევაში ოქტომბრის ბოლომდე მაინც თქვენ ზოდიაქოს ნიშანში, ესე იგი აქ პირველ რიგში მას უნდა რა რომ თქვენ აღმოჩნდეთ აგრესიულ ან დეპრესიულ მდგომარეობაში. ვერძებო, ამიტომ გაითვალისწინეთ წელს მაქსიმალურად დაიოკეთ თქვენში აგრესია, მაქსიმალურად დაიოკეთ სულსტრაფობა, ზედმეტი აზარტისადმი ლტოლვა, მით უმეტეს საჭესთან, ზედმეტი ლიდერობა, პირველობა და აზარტის გამოვლენა. ეს ყოველივე შემთხვევაში ეს კილოზე ასხავს წყალს, რაც ნიშნავს იმას, რომ შეიძლება მოყვეს სერიოზული ტრაუმები, ავარიები, უსიამოვნებები, კონფლიქტები, მათ შორის პარტნიორული კონფლიქტები. ამიტომ ჩვენ ვასახელებთ ესე იგი რა აქ პოზიტიური ამა თუ იმ ნიშანს, მათ შორის ვერც ამ შემთხვევაში და რა ნეგატიური. რის მიმართ საჭირო კონტროლი, ესე იგი მაქსიმალური კონტროლი საკუთარი ემოციის და საკუთარი ასე ვთქვათ ზედმეტი აზარტის და რას გასაკუთრებით აგრესიის მიმართ. ზედმეტი კამათი არ იყოს ამ პერიოდში, ესე იგი კამათი შეიძლება ძალიან ცუდი აგრესიით და კონფლიქტით დასრულდეს. ამიტომ ვეცადოთ სახლია თუ სამსახური არ აქვს მნიშვნელობა. აი ეს თვისებები თქვენში ასევე ეგოიზმი და დიქტატორული ტენდენციები მაქსიმალურად დაიოკეთ სულსტრაფობასთან ერთად. ეს ყოველივე არის თქვენი მთავარი წარუმატებლობის ფაქტორები მთელი წლის განმავლობაში. თუ ამ ტენდენციებს და თვისებებსაც გვიძლია კონტროლის ქვეშ აიყვანოთ, მაშინ მინდა გითხრათ, რომ მთლიანობაში წელიწადი იქნება თქვენთვის საკმაოდ კარგი და პოზიტიური. ეს რაც შეეხება ვერც. ყუროს რაც შეეხება პირველში მოდით და სხვა შორის აქ ვერცთან დაკავშირებით მინდა აღვნიშნო კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი არ დამავიწყდეს, რომ ვერც ჭირდება განსაკუთრებული ყურადღება წელს გულსეზარღვანი სისტემისადმი და თავისადმი, თავის ტკივილების შაკიკი აქ განსაკუთრებით იჩენს წელს თავს და მათ შორის ინსულტების, ინფარქტების ტენდენცია მაღალი, ამიტომ ზედმეტად მოინერვირებულ, ზედმეტ აგრესიას მოერდეთ კიდევ ერთხელ უსულხას. ამას და შემდგომ ყურადღება მიაქცეთ ასევე ისეთ სფეროს, როგორც არის ეს თქვენი ზონა, ასე ვთქვათ, გულსეზარღვანი სისტემისა თავის არე. ეს ყველაზე ზუსტი წერტილებია და ამ მხრივ ვიყოთ ცოტა მეტად ყურადღებით და ფრთხილად ჯანმრთელობის ამ პროექციას მიაქცეთ განსაკუთრებული ყურადღება. ეხლა რაც შეეხება კურო ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებს, მოდით დავუშვათ, რომ კუროთა უმრავლესობისათვის ძალიან კარგი წელიწადია მოგზაურობისა და მგზავრობისათვის. ამიტომ უცხოელებთან კონტაქტი უნდა იყოს რაც შეიძლება ინტენსიური.
ეს თქვენი წარმატების საწინდარია, უცხოენების ათვისება თუ გნებავთ კი ბატონო, ძალიან კარგი წელიწადია, უწყობს იგი ამას ხელს, ადვილად აითვისებთ. ამასთანავე ხელშეკრულებების დადება უცხოელებთან, საკონსულებში შესვლა დაუშვათ, ან უცხოეთში გამგზავრება რაღაც პერიოდი საცხოვრებლად, სამუშაოდ, სასწავლებლად, კი ბატონო, იქნება ეს წელიწადი ძალიან კარგი ამ კუთხით. სხვათა შეიძლება ზოგიერთი ყურო ჩაერთოს იდეოლოგიურ სფეროში, ჩაერთოს პოლიტიკის ფართო სპექტრში. ძალიან კარგი პერიოდია ტურისტულ ორგანიზაციებთან ურთიერთობების კუთხით, პროფესიონალური დიპლომატიის სფეროში ჩართვის კუთხით და სპორტის თვალსაზრისითაც მინდა ვთქვა, რომ პერიოდი საკმაოდ კარგია. აი ამ სფეროებში ყურო ძალიან კარგად იგრძნობს თავს წლის ნებისმიერ დროს, აქ შეუძლიათ საკმაოდ კარგად წარმოაჩენ მოაცემები, ამიტომ პერიოდი ძალიან კარგია, მათ შორის პირველ რიგში მეორე უცხოეთთან აქტიური კონტაქტების კუთხით მგზავრობისა და მოგზაურობისათვის. ამის გარდა, პერიოდი რომელიც გასტანს 20 მაისამდე ყუროსთვის კარგია იმ კუთხით, რომ ის ხელს უწყობს ჯანმრთელობის მდგრადობას, ხელს უწყობს სოციალური კოლეგიალური ურთიერთობების გაუმჯობესებას და ურთიერთგაგების დას კოლეგებთან მიმართებაში. ეს პერიოდი საოჯახო სტაბილურობის კუთხითაც საკმაოდ კარგია და აი უკვე 20 მაისის შემდგომ ძალიან კარგია ეს პერიოდი. უკვე პარტნიორული ურთიერთობების კუთხით. აი აქ გინდათ სასკვალო პარტნიორული, გინდათ საქმიანი პარტნიორული ურთიერთობების კუთხით მოიმატებს ტენდენცია ურთიერთგაგებისა. ამის გარდა სხვათა ეს პერიოდი კარგია იურისტებთან ურთიერთობისათვის, იურისპრუდენციის სფეროში თუ ხართ ჩართული ამ კუთხით, თუ 20 მაისამდე მაგალითად ყუროები, რომლის არჩევლები არიან მედიცინის სფეროში, ან საბანკო ეკონომიკურ, ფინანსურ, კომერციულ სფეროებში იქნებიან მეტად წარმატებულები ამ სფეროში და აი 20 მაისის შემდგომ ყუროსთვის იწყება წარმატების ეტაპი უკვე ისეთ სფეროებში, როგორც არის ხელოვნების ფართო სპექტრი, პოეზია, ლიტერატურა, დიზაინის, არქიტექტურის სფერო, პარტნიორული ურთიერთობები მეორე ნებისმიერი კუთხით და ამ თვალსაზრისით ასე ვთქვათ მოიმატებს მათში სამართლიანობისადმი მიდრეკილება და თუ ხართ იურისტები, აი როგორც იურისტები, აქაც იქნებით უკვე 20 მაისის შემდგომ გასცლებთ უფრო მეტად წარმატებულები. ამიტომ ხა მინერალებიდან წლის განმავლობაში ყუროსთვის ძალიან კარგია თავისი ქვების გარდა, როგორც არის აკატი და მალაქიტი, კარგია ურთიერთობა ასევე ფირუზის პასთან მთელი წლის განმავლობაში, ხოლო 20 მაისამდე ასევე სასკეთო იქნება ყვითელი და მწვანე იასპი და მალაქიტის გამოყენება, ხოლო უკვე 20 მაისის შემდგომ კარგი იქნება ურთიერთობა ისეთ ქვებთან, როგორც არის ნეფრიტი, ლაზურიტი, ჟადეიტი, რაც უფრო მეტად ხელში უწყობს თქვენს წინსვლას და წარმატებებს. ამჟამად ქვეყნებიდან კარგია, მაგალითად, მთელი წლის განმავლობაში ურთიერთობა ისეთ ქვეყნებთან, როგორც არის საფრანგეთის სამხრეთი ნაწილი განსაკუთრებით. კარგი იქნება ურთიერთობა ესპანეთთან. კარგია ურთიერთობა პორტუგალიასთან, ასევე კუნძულ მალტასთან, ამ კუთხითაც შეიძლება ურთიერთობა, მაგრამ აი 20 მაისამდე დავაკონტროლოთ, რომ ძალიან კარგი იქნება თქვენთვის გერმანიასთან ურთიერთობა, კარგი იქნება ამ პერიოდში იაპონიასთან კონტაქტი, ხორვატიასთან ურთიერთობა, აი ეს ქვეყნები იქნება განსაკუთრებით წარმატებული, შეიძლება აქ ინდოეთის დასავლეთი მხარეც ავნიშნოთ, ვირჯინიის შტატი, ამერიკის შეერთებულ შტატებში ასევე იქნება საკმაოდ კარგი, ხოლო 20 მაისის შემდგომ უკვე მეტად კარგი იქნება იტალიასთან კონტაქტი, ავსტრიასთან კონტაქტი, ამ ქვეყნებთან ურთიერთობა შეიძლება ლატვიასთან, ურთიერთობა ესტონეთთან, არგენტინასთან, კი ბატონო, ამ ქვეყნებთან ურთიერთობა იქნება და განსაკუთრებით კარგი უკვე 20 მაისის შემდგომ. რაც შეეხება ახლა ვთქვათ ასე პარტნიორ ურთიერთობებს, მოდით დავუშვათ, რომ კარგი იქნება მათთვის, ასე ვთქვათ, წლის განმავლობაში ურთიერთობა მშვილდოსნის ზოდიაქოს ნიშნით დავადებულებთან, 20 მაისამდე ასევე ურთიერთგაგება სრულია ქალწულის ზოდიაქოს ნიშნით დავადებულებთან. ეს არ ნიშნავს, რომ 20 მაისის მერე დავუშვათ ქალწულთან ურთიერთობა იქნება ცუდია, არ არის უკვე ეს ურთიერთობა ისევ იქნება კარგი, მაგრამ უკეთესი იქნება უკვე ურთიერთობა სასწორე ზოდიაქოს ნიშნით დავადებულებთან. ყუროსთვის, იმიტომ აქ ურთიერთგაგება მათ შორის მოიმატებს და ეს უფრო ხელში უწყობს მეტად წინსვლას და უფრო მეტად განვითარებას. პარტნიორული ურთიერთობებისა. რაც შეეხება პროფესიონალურ კუთხით, მოითხოვოთ, რომ აი კარგი იქნება თუ ყუროთა უმრავლესობა იქნება ჩართული აი ამ პროფესიებში, რომ ჩვენ აღვნიშნეთ და ეხლა მეაქცევთ ყურადღება ასევე ჯანმრთელობის პროექციას და პირველ რიგში რა აქვს ნეგატიური ესე წლის განმავლობაში, რაც უნდა მეაქცეს განსაკუთრებული ყურადღება ყუროთა უმრავლესობას. ნეგატიური არის ის, რომ შეიძლება რწმენის შერყევის ტენდენციები ჩვენ თავი, ცოტა ისიც რისიც ჯეროდათ, რისიც წამდათ ან ვისიც წამდათ, აი შეიძლება სერიოზული ყევა მოხდეს. და გაგიცრუვდეთ იმედი იმ პიროვნებასთან მიმართებაში, აი რაიმე თქვენ რწმენის ფაქტორთან მიმართებაში, ამ ხრივ ვიყოთ ყურადღებით, რომ აქ ასე ვთქვათ, ზედმეტად არ აღმოჩნდეთ რთულ სიტუაციაში, ამის გარდა ცოტა შორს უნდა იყოს წელს ალკოჰოლის სასმელების, ნარკოტიკული ნაერთებისა და ფსიქოტროპული პრეპარატებისა მეკოლივე ზა ნეგატიურ დახს დასვობს თქვენს ნერვულ სისტემას და შეიძლება რაღაც სახის საეჭვო სიტუაციებში ჩაგაგდოთ, ან ამის შედეგად რაიმე კონფლიქტურ სიტუაციაში აღმოჩნდეთ. ყველა ეცად აქ ფარული მტრეები, საიდუმლო მოქმედებები თქვენ საწინააღმდეგოდ გაძლიერებულია. წლის განმავლობაში, ამიტომ მაინც აკონტროლეთ რა ხდება თქვენ ზურს უკან. როგორ მოქმედებენ
პარტნიორები, რა პრინციპებია თქვენ სულ რას ფიქრობენ სხვა ადამიანები და ეს ყოველ შემთხვევაში თქვენ უნდა კონტროლ ქვეშ ის გქონდეთ რა ხდება ფარულად თქვენ სულსუგან. მე არ აღმოჩნდეთ რაღაცა რთული სიტუაციების წინაშე, იმიტომ რომ კუროს მეტოქეთეს არ უყვას მოულოდნელობები, მოულოდნელი ცვლილებები, მას უყვას სტაბილურობა და ესეთ მოულოდნელი რაღაც სიტუაცია, რომელიც შეიძლება წარმოქმნას იმის გამო, რომ კურო მოადუნა ყურადღება და რაღაცა მის ზურგს უკან დაიგეგმა, აი ამას შეიძლება შოკში ჩააგდოს შემდგომ ეს ნიშანი. და აქვე მოდით დავუშვათ ისიც, რომ მაქსიმალურად ყურადღება მივაქცევთ, იმიტომ რომ აქ რადგან მე-12 სახლში აღმოჩნდა შამ თუ არა ეს ნიშნავს იმას, რომ მეგობრების მიმართ აუცილებელია კონტროლი. იმიტომ რომ ზოგიერთი მეგობარი შეიძლება აღმოჩნდეს და მისი მოქმედება ხალატის სტულფასი. ზოგიერთი მეგობარი შეიძლება გარკვეულწილად ჩაებას თქვენ საწინააღმდეგო მოქმედებაში. ზოგიერთ მეგობართან შეიძლება რაღაც განხეთქილება იყოს სერიოზული. ამიტომ მეგობრული კონტაქტებიც აუცილებლად ითხოვენ შესაბამის ყურადღებას ამ ფოლდერის უანგარობის და დულების პრინციპებზე უნდა იყოს აგებული ეს კონტაქტი. რაც არა ამის სახის პრობლემები არ დაიბეოს კურომ. და ამიტომ ჯანმრთელობის პროექციიდან წლის განმავლობაში ესე იგი იმის გარდა რომ მათ აქვს ტრადიციულად წარფილები ყელი და ენდოკრინული სისტემა, ასევე სწორი ნაწლავის ზონა, ამას მოყვება ასევე წელს განსაკუთრებული ყურადღება საჭირო ლიმფური სისტემის მიმართ და ტერფების მიმართ, რათა აქ არ შეექმნათ ასევე კიდევ დამატებითი სირთულეები და პრობლემები. და გვახსოვდეს, რომ უკვე ნოემბრიდან ფაქტობრივად შამ თუ არა 9 თვით გამოინაცვლებს კუროს ზოდიაქოს ნიშანს, შემდგომ ნოემბერი, დეკემბერი კუროს უკვე მოუწყობს ცოტა მეტ გამოცდებს მის ჯანმრთელობას. რაც შეეხება ახლა ეს იყო კუროს ზოდიაქო და მის ზეგავლენ და ძირითადი მოვლენები, რომელიც ჩვენ გველოდება ამ წლის განმავლობაში კუროთა უმრავლესობისათვის და ახლა მოდით ნახოთ 2020 წლის ძირითადი მოვლენები, რომელიც უკავშირდება ტყუპების ზოდიაქოს ნიშანს. ნუ დავიწყოთ იმით, რომ ძალიან კარგია ტყუპებისთვის წელს რა, რადგან აღმოჩნდა ასე ვთქვათ მერვე ასტროლოგიური სახლი დახუნძლული პოზიტიური ტენდენციებით. ტყუპების ცხოვრება შესნიშნავს, რომ ინტერესის საიდუმლო საკითხებისადმი, ეზოთერულ, ოკულტურულ, კოსმოსური კანონზომიერებებისადმი ტყუპების ცხოვრებაში მოემატებს, მაგრამ ამავდროულად კოსმოსი ითხოვს ტყუპებისგან რას, მაქსიმალურად კონტროლს საკუთარი, ასე ვთქვათ, მოქმედებებისა და სიტყვებისადმი. ანუ თქვენ უნდა ისწავლოთ გასაიდუმლოება, ჯერ ნაბიჯი გადადგით, რასაც აპირებდა, მერე გათქვით. აი მაშინ იქნება წელს განსაკუთრებით წარმატებული და არა პირიქით, აი მას მიაქცევთ ყურადღება. ანუ გასაიდუმლოება და საიდუმლო მოქმედება ეს თქვენი წარმატების ფაქტორია. ზოგადად თქვენთან სხვა შორის აქ იგრძნობს, რომ ინტიმური კონტაქტები საკმაოდ კარგად შეიძლება წარიმართოს და ადვილად შეიძლება წარიმართოს ეს ყველაფერი და წარმატების მომტანიც აღმოჩნდეს თქვენთვის, ამიტომ ამ კუთხითაც ნაცები დადებითია, სასკეთოა და აღნიშნოთ ისიც, რომ აი მაგალითად 20 მაისამდე ტყუპებისთვის კარგია პერიოდი სასკვალო პარტნიორული კუთხით, სასკვალო ურთიერთგაგება მაღალია. შეიძლება აი ეს პერიოდი იყოს, რომ მნიშვნელობისას დაუშვათ აქ შვილებთან ურთიერთობა ძალიან მაღალ დონეზე არის და ურთიერთგაგება, ამიტომ შეიძლება სრული ჰარმონია იყოს ამ კუთხით. ამასთან ერთად მოდით დავუშვათ, რომ უკვე 20 მაისის შემდგომ ძალიან კარგია პერიოდი კოლეგიალური ურთიერთობების და ურთიერთგაგების კუთხით. გაუმჯობესდება აჩქარად თქვენი ჯანმრთელობა, საოჯახო ზოგადად ურთიერთობები, მათ შორის საანთესო ურთიერთობების კუთხითაც აქაც იქნება სასკეთო შესაძლებლობები და პოტენციალი. ამავდროულად მოდით დავუშვათ, რომ მინერალებიდან კარგი იქნება თუ ტყუპები, მაგალითად წლის განმავლობაში გამოიყენებენ ისეთ ქვებს, როგორც არის ოპალი, თოფაზი, ასევე მათი ქვა. ხოლო 20 მაისამდე კარგი იქნება თუ გამოყენებული იქნება ასევე ბრილიანტი, მთისბროლი, ქარვა, სერდოლიკი, სარდიონი, ხოლო 20 მაისის შემდგომ უკვე გადავიდეთ ქვებთან აქტიურ ურთიერთობებს, როგორც არის ყვითელი და მწვანე ფერის იასპი და მალაქიტი, რაც უფრო მეტად წარმატებას მოიტანს. რაც შეეხება ქვეყნებს, მაგალითად აღმოჩნდით, რომ მთელი წლის განმავლობაში კარგია ურთიერთობა გერმანიასთან. და აქ აღნიშნოთ ასევე, რომ კარგია ურთიერთობა 20 მაისამდე ასევე ისეთ ქვეყნებთან, როგორც არის ავსტრია, როგორც არის მაგალითად საფრანგეთი. კარგია ურთიერთობა აქ ესპანეთთან, სასკეთოა ურთიერთობა თურქეთის დასავლეთ მხარესთან, განსაკუთრებით 20 მაისის შემდგომ უკვე აქ სასკეთო იქნება ხორვატიასთან, იაპონიასთან ურთიერთობა, რაც მეტად სასკეთო ელფერს მიიღებს. იგივე ინდოეთის დასავლეთ მხარესთანაც აქ იქნება საკმაოდ კარგი. ვირჯინიის შტატი შეერთებულ შტატებში იქნება კარგი. ხოლო მაგალითად 20 მაისამდე შეერთებულ შტატებში კარგი იქნება თქვენთვის კალიფორნიის შტატი, განსაკუთრებით. აი ამ მხრივ იქნება წარმატებული ეს ქვეყნები. რაც შეეხება პარტნიორულ ურთიერთობებს, მოდი ავუშვათ ის, რომ ტყუპებისთვის კარგია ურთიერთობა სხვა შორის წელს მორიელი ზოდიაქოს ნიშნი დაავადებულებთან, ასევე 20 მაისამდე კარგია ურთიერთობა ლომის ზოდიაქოს ნიშნი დაავადებულებთან და ასევე 20 მაისის მერე ქალწულებთან. ვიმეორებ, ეს არის შანსი, რომ ახლა დავუშვათ ის, რაც თქვენ გიწერიათ პირად ჰოროსკოპში პარტნიორები კარგი, ცუდი, რომ ეს შიცვლება რაღაცა, არა. ის პარტნიორები, რომელიც პირად ჰოროსკოპიდან გამომდინარე, ნამდვილად კარგები არიან თქვენთვის, ისინი ისევ რჩებიან, მაგრამ აი იქ ემატება აი ეს ტენდენციები ამ წლის განმავლობაში.
თორემ მომავალ წელს ეს პარტნიორები და ეს ტენდენციები რასკვლელი შეიძლება, ამას ჩვენ უკვე მომავალ წელს ვისაუბრებთ, მაგრამ წელს აი ეს ტენდენციებია. პირველ რიგში გასათვალისწინებელი, დავუშვათ რომ აი პროფესიონალური კუთხით მაგალითად ძალიან კარგია წლის განმავლობაში ურთიერთობა ისეთ სფეროებთან, როგორც არის სამხედრო სტრუქტურები, სამართალდამცავ ორგანოები, უშიშროები, საგამოძიებო დაცვის სტრუქტურები, კრიმინალოგიური სამსახური, მაგალითად კარგია ურთიერთობა აქ სფეროებთან, როგორც არის მედიცინის ფართო სპექტრი, კი ბატონო, ძალიან კარგად იგრძნობთ აქ თავს. ასევე აღნიშნოთ რომ ტყუპებისთვის ასევე შემისაღებია საბანკო, ეკონომიკურ, კომერციულ, სავაჭრო სფეროსთან, იგივე დავუშვათ წლის განმავლობაში კარგი იქნება ურთიერთობა მაკონტროლებულ ორგანოებთან, როგორც არის კონტროლის პალატა, საგარეო ინსპექცია, საბაჟო საზღვაო კომპანიები, დეპარტამენტები, აუდიტის ინსტიტუტი. ამ სფეროში შეუძლიათ საკმაოდ კარგად წარმოაჩენოთ საკუთარი მონაცემები. რაც შეეხება პერიოდს უფრო დაკონკრეტებით 20 მაისამდე, აქ კარგია ურთიერთობა პოეზიის, ლიტერატურის, ხელოვნების ფართო სპექტრთან, სახელმწიფო ზემაღალ აპარატის სტრუქტურებთან, სამინისტროების, საკრებულოების, მერიის ან საპარლამენტო დონეზე, დიზაინთან, არქიტექტურის ფართო სპექტრთან. აი ამ სფეროებში შეუძლიათ ძალიან კარგად წარმოჩენოს საკუთარი მონაცემებისა, ხოლო უკვე 20 მაისის შემდგომ ძალიან კარგია ურთიერთობა უკვე ესეთ სფეროებთან თქვენთვის, როგორც არის თუნდაც სფერო, რომელიც კავშირდება თუნდაც მოდი თქვათ ასე ფილოსოფიის და ფსიქოლოგიის ფართო სპექტრს. ამ სფეროებთან უკვე დაკავშირება იქნება უფრო მეტად უპრიანი და სასიკეთო და უფრო მეტად წარმატებული თქვენთვის. თუმცა მედიცინა ვიმეორებ მთელი წლის განმავლობაში ხდება ისევ და ისევ რჩება ფრიად აქტუალური თქვენთვის. და შეიძლება კერჩხების და ხო, კიდევ ერთი რამ ავუშვოთ, იგი ჯანმრთელობის პროექცია ტყუპებისთვის. პირველ რიგში, ესე იგი, წლის განმავლობაში თქვენ გმართებთ მაქსიმალური ყურადღება და რა არის ხა ცუდი, რა უშლის ხელს, ხო, ეს დაგვაუწყდა კიდე და აღვნიშნოთ. ესე იგი, მეგობრული კონტაქტები ეთხოვენ წელს განსაკუთრებულ ყურადღებას, იმიტომ რომ შემთხვევით არ მოხდა მაინც მეგობართან მე-11 სახლში. მას ნიშნავს იმას, რომ ზოგიერთი მეგობრის მხრიდან შეიძლება ღალატის ტენდენცია მიჩნიოს თავი, შეიძლება იყოს მეგობარი კოლეგაც, კი ბატონო, ამ კუთხითაც შეიძლება ეს განვიხილოთ, ამიტომ მეგობრებთან ურთიერთობა ეთხოვს განსაკუთრებულ ყურადღებას, ნუ ექნება განსაკუთრებული პოულვა ზედმეტი თავისუფლებისადმი და შეიძლება გახდეს ასევე პრობლემების საწინდარი. ამ მხრივ იყო ცოტა მეტად ყურადღები და ასევე მეაქცევთ ყურადღება ჯანმრთელობის პროექციიდან ისეთ სუსტარტილებს, როგორც არის თქვენთვის, ნუ მაგალითად ტრადიციულ ნაწილთა სისტემასთან ერთად, ესე იგი წელს მეაქცევთ განსაკუთრებული ყურადღება ნერვულ სისტემას, ასევე მხედველობას და ფეხის კუნთების ზონას. ეს იყო ტყუპები მისზე გავლენა კერჩხებს, რაც შეეხება კერჩხებისთვის კარგია ეს პერიოდი პარტნიორული სასქესო ურთიერთობებისათვის საუკეთესო, ასევე სხვაჩვენს თუ არის ჩართული იურისპრუდენციის ფართო სპექტრთან მიმართებაში, ძალიან კარგია პოეზიის, ლიტერატურის, ხელოვნების ფართო სპექტრთან, დიზაინის, არქიტექტურის სფეროსთან. კერჩხები ამ სფეროში იქნება საკმაოდ კარგი და წარმატებული. წელს და ვიმეორებ პარტნიორული სასქესო, გინდათ პირადი, გინდათ თქვათ საქმიანი პარტნიორული ურთიერთობა, ეს არის მთავარი წარმატების ფაქტორი აქ და ძალიან კარგია იგი. ამასთან ერთად 20 მაისამდე კარგია საოჯახო საათესო ურთიერთობების კუთხი და ნაცვლების მხრიდან შეიძლება დახმარების ფაქტორი იყოს წარმატებული თქვენთვის. და უშუალოდ შვილებთან ურთიერთობა განსაკუთრებით 20 მაისის შემდგომ რადიკალურად გაუმჯობესდება და იქნება მეტად სასიკეთო და სასიამოვნო თქვენთვის. ამასთან ერთად მოდით ვამშვიდობთ, რომ მინერალებიდან კარგი იქნება წლის განმავლობაში წელს ჩვენ გამოიყენებთ ესეთ ქვებს და მინერალებს, როგორც არის მაგალითად თქვენთვის თუნდაც ნეფრიტი, ლაზურიტი, ჟადეიტი თქვენს ქვებთან ერთად, ამ ქვებს თუ დავამატებთ, იქნება ძალიან კარგი 20 მაისამდე, რასკვლელია თქვენი მთავარი ქვა, რომელსაც ჩვენ ზორმოთის სახელწოდებით ვისწავლთ, უნდა იყოს წინა პლანზე წამოწეული, ხოლო 20 მაისის შემდგომ ბრილიანტი, მთის ბროლი, ქარო, სარდოლიკი, სარდიონი, ეს ქვები წამოწევა წინა პლანზე, როგორც ყველა სასკეთო. დავუშვათ ასევე ისიც, რომ მაგალითად იგივე პარტნიორული ურთიერთობების კუთხით კარგი იქნება მთელი წლის განმავლობაში ურთიერთობა ისეთ ნიშნებთან, როგორც არის სასწორი, წელს სასწორთან ურთიერთგაგება მაღალია. 20 მაისამდე კარგია თქვენივე ნიშანი კერჩხები, 20 მაისის შემდგომ ლომთან უკვე ურთიერთგაგება გაუმჯობესდება. დავუშვათ ასევე, რომ წელს პრობლემა არის თქვენი რა, კარიერული განვითარება. შეიძლება ხელმძღვანელობათა ურთიერთობების დაძაბვა მოხდეს, შეიძლება კარიერაში მეტი სრთულეები წარმოეკვეთას და მეტი შრომა, ნებისყოფა, მოთმინება, ორგანიზებულობა დაგჭირდეთ, რომ გადალახოთ ეს ბარიერები კარიერული კუთხით. ეს არის მთავარი ეკლეპსის ქუსლი. დავუშვათ ისიც, რომ ჯანმრთელობის კუთხით კუჭთან და მკერდთან ერთად მეაქცევთ ყურადღება ისეთ ზონას, როგორც არის თქვენთვის ძვლოვანი სისტემა, ხერხემალის სახსრების სფერო. და ზედმეტ სიმძიმეებს აქ ნავსობთ, მკვეთრ მოძრაობებსაც ნუ გავაკეთებთ, რათა არ დავიზიანოთ ეს ზონა. და კიდევ ვამშვიდობთ ისიც, რომ წელს ზედმეტი ემოცია არ გამოვიდოთ. ზედმეტი თქვენი ემოციები და ხასიათვალებადობა არ უას ვერთხის წელიწადს ესეთი ტენდენციები შეიძლება გახდეს თქვენი წინსვლის და შეფერხების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი.
ეს კითხები და მისზე გავლენა. რაც შეეხება იმპერატორთან ნიშანს ლომის ზოდიაქო იგულისხმება, პირველში მოდით დავუშვათ, რომ ლომისთვის კარგია ჯანმრთელობის კუთხით, კოლეგიალური ურთიერთობების გაუმჯობესების კუთხით ეს წელიწადი. 20 მაისამდე ასევე შეიძლება მიიღოთ ამშვენი საჭირო თქვენთვის ინფორმაცია, რომელიც გახდება საწინდარი შემდგომი თქვენი განვითარებისა და წინსვლისა. ძალიან კარგი აქვს ურთიერთობა დებთან, ძმებთან, მეზობლებთან, შეიძლება მეტად ჰარმონიული ურთიერთობა დამყარდეს და მათი მხრიდან ასევე წარმატების ფაქტორმაც იჩინოს თავი, ხოლო 20 მაისის შემდგომ საოჯახო საათესო ურთიერთობებში შემოვა მეტი ურთიერთგაგება, მეტი ჰარმონია და აქ სამშობლოს პატრიოტიზმი წამოიწევს წინაპლანზე, სამშობლოსთან დაკავშირებული და ეთნოგრაფიულ ისტორიულ საკითხებთან დაკავშირებული სფეროები უფრო მეტად და გაინტერესებთ. ოჯახის შექმნის კუთხითაც საკმაოდ კარგი პერიოდია და წელიწადია მთლიანობაში ლომთა უმრავლესობისათვის. მინერალები და მთლიანობაში მოდით თქვენს ქვებთან ერთად, როგორც არის ბრილიანტი, მთისბროლი, ქარვა, სერდოლიკი, სარდიონი, ამას ერთად გამოიყენოთ მაგალითად წელს უფრო მეტად ყვითელი და მწვანე ფერის იასპი, ასევე მალაქიტი. 20 მაისამდე ასევე ამას თუ დაემატება ოქროსფერი თოფაზი და აკვამარინი იქნება კარგი, ხოლო 20 მაისის შემდგომ ზურმუხტის კვაც იქნება მეტად წარმატებული თქვენთვის. რაც შეეხება ახლა ნეგატიურ ტენდენციებს, ლომისა გავითვალისწინოთ, რომ უცხოეთთან ურთიერთობა ნაკლებად წარმატებული იქნება და ნაკლებად უპრიანი. ამიტომ წელს არ უწყობს ხელს ეს მაგალითად ზედმეტ მგზავრობას, მოგზაურობებს, უცხოეთთან კონტაქტებს, აი შეიძლება გადაიყუროთ ავანტურის და მათყუარ ადამიანებს. არ რაღაც საღიცხვა პრობლემა ეჩინონ თავი, ამიტომ უცხოეთთან კონტაქტი ცოტა ხეს არის შევსვათ თქვენ ახლა ვერსად ვერ წახვდა შემდგომ კი, მაგრამ აი თუ წახვიდით ორმაგად უნდა იყოს ფრთხილი წინ დახედული და ყველაფერი წინ და წინ ასე ვთქვათ გათვლილი რო ეთქვია. რადგან უცხოეთი აუნიშნეთ მოდით ავუშვათ რომ კარგია ურთიერთობა გერმანიასთან, ხორვატიასთან, იაპონიასთან წლის განმავლობაში. 20 მაისამდე კარგი ამერიკის შეერთებული საერთოდ 20 მაისამდე ამერიკის შეერთებული შტატების აღმოსავლეთი ნაწილია განსაკუთრებით კარგი. ხოლო 20 მაისის შემდგომ აღმოსავლეთ ნაწილში ნიუ-იორკის ზონა კარგი, ხოლო დასავლეთი ნაწილი შეერთებული შტატებისა ხდება უკეთესი ვიდრე აღმოსავლეთი. ესეც გავითვალისწინოთ და ასევე აღვნიშნოთ ისიც, რომ 20 მაისამდე პერიოდში ინგლისის დასავლეთ ნაწილთან ურთიერთობა იქნება კარგი, ასევე ბელგიასთან იქნება კარგი ურთიერთობა, ხოლო მეორე ნახევარში უკვე 20 მაისის შემდგომ იგივე დაემატება მაგალითად დასავლეთ ნაწილში შეერთებული შტატების ასევე ჰოლანდია. ამ ქვეყანასთან ურთიერთობა შოტლანდიასთან ასევე იქნება საკმაოდ კარგი და პერსპექტიული. და ლომთათვის აღვნიშნოთ, რომ ეს პერიოდი ითხოვს ყურადღებას არა მარტო გულსეზაროვანი სისტემის შესუსტების კუთხით, ასევე მიაქციოთ ყურადღება ღვიძლს და ნავლის ბუშს. ამ ზონებთან დაკავშირებით შეიძლება ეჩინოს გარკვეულმა პრობლემებმა. დავით ამ მხრივ იყო ძალიან ყურადღებით და ფრთხილად. დავუშვათ ასევე ისიც, რომ მაგალითად ესეთ სფეროებში და პროფესიებში შეუძლია ამ ნიშანს წარმატებას მიღწევა, როგორც არის იგივე დავუშვათ სამედიცინო სფერო, როგორც არის საბანკო, ეკონომიკური, კომერციული, სავაჭრო, საფინანსო, ფართო სპექტრი. 20 მაისამდე ჟურნალისტიკა, რადიო, ტელევიზია, პრესა, სარეკლამო, საგამომცემლო ინდუსტრია ძალიან კარგი იქნება და წარმატებული 20 მაისის შემდგომ მაგალითად სფეროები, როგორც არის ისტორია, ეთნოგრაფია, არქეოლოგია, როგორც არის ფილოსოფია, ფსიქოლოგია, საბანკო ეკონომიკური სექტორი, აქაც მეტად იქნება წარმატებული. აი ამ სფეროებთან და ურთიერთობა იქნებოდა მეტად სასიკეთო და წარმატებული. ეხლა დანარჩენ თემებზე შეანიშნავთ შევისაუბრებთ სიროდნენ რეკლამის შემდგომ. ჩვენ ეთერში ახლა არის რეკლამა, შემდგომ შევხვდებით და ვისაუბრებთ დანარჩენ თემებზე. ესე იგი ტელეკომპანია კავკასიის ეთერში რეკლამა. ჩვენ ეთერში ვართ ტელეკომპანია კავკასია პროგრამა ჰოროსკოპი და ვსაუბრობთ თქვენთვის მნიშვნელოვან თემებზე, როგორ იქნება ვირთხის ანუ 2020 წელიწადი ზოდიაქოს ნიშანთათვის ძირითადი ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი დამახასიათებელი სტრიხების კუთხით. და მოდით აღვნიშნოთ ახლა ჩვენ ვისაუბრებთ ესე ხუთ ზოდიაქოს ნიშანზე, ახლა გადავიდეთ მე-6-ზე, ანუ იგულისხმება ვინ ქალწულის ზოდიაქოს ნიშანი და რა ტენდენციებია დაკავშირებული ქალწულთან. უპირველეს ყოვლისა მოდით აღვნიშნოთ, რომ ქალწული ზოდიაქოს ნიშანია, რომელსაც მთელი წლის განმავლობაში შეიძლება ესე ვთქვათ, რომ ექნება სასიკეთო ტენდენციები პირველში ესეთ სფეროებთან, როგორც არის მაგალითად თუნდაც სასიყვარულო პარტნიორი ურთიერთობები. აი ამ კუთხით ერთ-ერთი საუკეთესო წელიწადია. ურთიერთგაგება პარტნიორებთან, სასიყვარულო პარტნიორებთან, ურთიერთგაგება შვილებთან იქნება საკმაოდ მაღალ დონეზე. სხვათა ზოგიერთ ქალწულმა შეიძლება აქ თანამდებობის პირის ასე ვთქვათ ადგილიც დაიკავოს და პროფესიონალურად განვითარდეს და ამ კუთხითაც ეკოს მეტად სასიკეთო ეს მისთვის. წლის განმავლობაში მოვიტანოთ რომ ქალწულთათვის 20 მაისამდე შესაძლებელია ფინანსური მდგომარეობის სასიკეთოდ გაუმჯობესება და აქ ფინანსური წყაროების მოძიებაც კი და სტაბილურობა თავისი ცხოვრებისა 20 მაისის შემდგომ ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია შეიძლება მიიღოთ.
და ამ ხრივაც იყო მე წარმატებულია გაუმჯობესება ურთიერთობები დებთან, ძმებთან, მეზობლებთან მიმართებაში და აქედანაც შეიძლება გარკვეულმა წარმატება მიჩინოს თავი. ამჟამად მოდით ისიც რომ აი მინერალებიდან ძალიან კარგია წლის განმავლობაში ქალთულთათვის ბრილიანტი, მთისბროლი, ქარვა, სერდოლიკი, სარდიონის გამოყენება. მას ქვებთან ერთად მისი ქვები არის ყვითელი და მწვანე იასპი და ხოლო 20 მაისამდე კარგი იქნება აკატის დამატება. 20 მაისის შემდგომ ოქროსფერი თოფაზი განსაკუთრებით კარგი იქნება ეს ქვები გააძლიერებენ მათ არ მარტო მიზიდულობას შარმს, არამედ წარმატების შანსებს. ამჟამად ის რომ აი ქვეყნებიდან მაგალითად თუ უწევს მოგზაურობა და შემდგომ ძალიან კარგი იქნება მთელი წლის განმავლობაში საფრანგეთთან ურთიერთობა, ძალიან კარგი იქნება ავსტრიასთან ურთიერთობა. კარგი იქნება მაგალითად ისეთ წლის პირველ ნახევარში ანუ 20 მაისამდე ისეთ ქვეყნებთან როგორც არის უკრაინა ურთიერთობა შეიძლება აქ ლატვიასთან, არგენტინასთან, ესტონეთთან ურთიერთობა ძალიან კარგი. ხოლო 20 მაისის შემდგომ ამერიკის შეერთებული შტატების აღმოსავლეთი ნაწილი იქნება თქვენთვის მეტად სასკეთო, პერსპექტიული, ასევე ინგლისის დასავლეთი მხარე ამ ქვეყნებთან ურთიერთობა უკვე აქ იქნება მეტად სასკეთო და უპრიანი. ამჟამად ასევე ისიც რომ აი პარტნიორული ურთიერთობების კუთხით ტრადიციული პარტნიორების გარდა კარგი იქნება თქვენთვის ურთიერთობა წლის განმავლობაში ლომის ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებთან, ხოლო აი 20 მაისამდე განსაკუთრებით კარგია ურთიერთობა კუროსთან, ხოლო 20 მაისის შემდგომ უკვე ტყუპებთან ურთიერთგაგება რადიკალურად მოიმატებს და რაც შეეხება ასე ვთქვათ პრობლემურ ტენდენციებს მოითამაშოთ და პროფესიებს, პირველში მოით პროფესიებიდან ავუშვოთ რომ კარგია ქალთულისთვის წელს განსაკუთრებით ურთიერთობა პოეზიასთან, ლიტერატურასთან, ხელოვნების ფართო სპექტრთან, სახელმწიფო ზემაღალი აპარატის სტრუქტურებთან, იურისპრუდენციასთან, აქ შეუძლია ძალიან კარგად წარმოაჩინოს მან საკუთარი შესაძლებლობები, დიზაინი, არქიტექტურა იქნებოდა ძალიან კარგი. 20 მაისამდე მაგალითად პერიოდში ქალთულისთვის საკმაოდ კარგი პერიოდია საბანკო, ეკონომიკურ, კომერციული, სავაჭრო, საფინანსო სისტემასთან ურთიერთობების კუთხით, მშენებლობის სფეროსთან ურთიერთობების კუთხით, საინჟინრო საქმიანობასთან, ეკოლოგიის სფეროსთან. 20 მაისის შემდგომ უკვე კარგია განსაკუთრებით ჟურნალისტიკა, რადიო, ტელევიზია, პრესა, სარეკლამო საკამოცო, PR კომპანიები მაგალითად აქ წარმატების შანსები და პერსპექტივები რადიკალურად მოიმატებენ. და რაც შეეხება ნეგატივს, ესე იგი ვარყოფიდან აღვნიშნოთ, რომ აქ რადგან მერვე სახლია დაზიანებული, ესე იგი ცოტა ყურადღებით ვიყოთ, იმიტომ რომ შავმა გეორეზე გავლენა, ფარული მტრების თქვენ საწინააღმდეგოდ მოქმედება, რაღაც სახისა, თქვა სექსუალური ძალადობის ტენდენცია შეიძლება მეტად ეჩინოს თავი. ამიტომ აი ფარული თქვენ ზურს უკან მოქმედების ტენდენციებს მიაქცევთ ყურადღება. აქედან გამომდინარე, აქედან მოდის თავარი, ასე ვთქვათ, პრობლემა, აქ ვიყოთ ყურადღები და ყურადღება მიაქცევთ წლის განმავლობაში განსაკუთრებით შარსასქესო რეპროდუქტულ სისტემას. რათა ჯანმრთელობის კუთხით აქედან არ შეგვიდგას რაიმე სახის პრობლემები, მეც ქალური პრობლემები და ასე შემდგომ და ყურადღებით ვენერიული დაავადებების მაღალი ალბათობის მიმართ, რაც ასევე მოიმატებს წლის განმავლობაში. ეს არნიშნავს, რომ გინდა თუ არა ეს ყველაფერი ყველა ქალწულს უნდა დაემართოს, არ არის ყველა, მაგრამ ტენდენციებზეა საუბარი, რაც უფრო მაღალია და მომატებულია წლის განმავლობაში ზოდიაქოს აი ამა თუ იმ ნიშნისთვისაც ამ შემთხვევაში ქალწულისთვის. სასტორს რაც შეეხება, სასტორის ზოდიაქოს ნიშნისთვის ეს წელიწადი იქნება კარგი საოჯახო, სამთესო ურთიერთობების კუთხით, სამშობლოს პატრიოტიზმის სფერო მეტად დაინტერესებს ისტორიული თუ განაკვირვებული საკითხები, რომ მეტად დაინტერესებს მას და აქვე აღვნიშნოთ ისიც, რომ სამშობლოში აქვს ყველაზე მეტი წარმატების შანსი, ესეც ვეტა და არაუცხოეთში. სამშობლოა პირველი წარმატების ფაქტორი აქ. საერთოდ 20 მაისამდე ძალიან ლამაზად წარმოაჩენს საკუთარ თავს თვითგამოვლენისთვის, ეს ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია ლიდერული ორგანიზებული თვისებების წარმოსაჩენად. 20 მაისის შემდგომ უკვე ეს პერიოდი ძალიან კარგია იმისთვის, რომ სასწორმა გაუმჯობესოს ფინანსური მდგომარეობა. აქ შეიძლება მიაგნოს ახალ ფინანსურ წყაროებს, ან მიაგნოს სპონსორებს, რომელიც მაგალითად ხშირად თუ უფრო გაასაიდუმლოებთ, იქნება კარგი თქვენს ფინანსურ მდგომარეობას, ან დაუშვათ თუ იპოვეთ სპონსორი, ვინ არის და რომ იპოვეთ ეს სპონსორი, რაც მეტად უფრო გაასაიდუმლოებული იქნება. ეს სფერო თქვენი ფინანსური მით უფრო კარგად იქნებით ფინანსური კუთხით. ამჟამად ასევე ისიც რომ სასტორთათვის აი კარგია წელს განსაკუთრებით ურთიერთობა ესეთ მინერალებთან, როგორც არის ზურმუხტი. 20 მაისამდე ასევე კარგია ლალის, იაგუნდის ქვასთან, წითელი იასპის ქვასთან, ძოწის ქვასთან ურთიერთობა, ხოლო 20 მაისის შემდგომ აკატი და მალაქიტი წამოწიოთ წინაპანზე, როგორც ყველაზე სასკეთო. ამჟამად ახლა ქვეყნებიდან ძალიან კარგია მთელი წლის განმავლობაში დასავლეთი ნაწილი ამერიკის შეერთებული შტატებისა, ხოლო აღმოსავლეთ მხარეს ნიუ-იორკის ზონა. 20 მაისამდე ასევე კარგია ურთიერთობა ინგლისთან, კარგია ურთიერთობა ავსტრალიასთან,
20 მაისის შემდგომ უკრაინაც ამოიწევს წინაპანზე, აქ შეიძლება შოტლანდიასთან ურთიერთობა, შეიძლება ურთიერთობა ასევე ესეთ ქვეყნებთან, როგორც არის ქვეყნთვის, მაგალითად კუნძული მალტა. აი ამ ქვეყნებთან ურთიერთობა უფრო მეტად იქნება სასიკეთო და უპრიანი და უშუალოდ ისიც რომ სასწორი უნდა იყოს, თქვათ ასევე პროფესიონალური კუთხით ფრიად წარმატებული წელსეც სფეროებთან, როგორც არის ისტორიის, ეთნოგრაფიის, არქეოლოგიის, პოეზიის, ლიტერატურის, ხელოვნების ფართო სპექტრთან. 20 მაისამდე შეუძლია სამხედრო სტრუქტურებში სამართალდამცავ ორგანოებთან, უშიშროების სადაზვერვო სფეროებთან ურთიერთობა იყოს მეტად წარმატებული, ასევე ავიაციის ინდუსტრია, ბიზნესში, გაზის ინდუსტრია, ბიზნესში, ენერგეტიკის სექტორში შეიძლება იყოს ასევე მეტად წარმატებული იგი, ხოლო მეორე ნახევარში 20 მაისის შემდგომ აქ ძალიან კარგია მისთვის ურთიერთობა საბანკო, ეკონომიკურ, კომერციულ, სავაჭრო, საფინანსო ფართო სპექტრთან, მშენებლობასთან, ეკოლოგიის სფეროსთან, საინჟინრო საქმიანობასთან, აგრობიზნესთან, მაგალითად აი ამ კუთხითაც კი უძრავი ქონების ბიზნესთან ეს პერიოდი უკვე უფრო მეტად სასიკეთო და წარმატებულია. სასწორს მთავარი პრობლემა აქვს პარტნიორული ურთიერთობა. აქ არ დაიძაბოს ურთიერთობა როგორც ბიზნესს, ასევე სასკოლო პარტნიორებთან, ვიყოთ ცოტა მეტად ყურადღებით ხილად. მოერდეთ ყველა სახის სასამართლო პროცესებს და იურისტებთან ზედმეტად ურთიერთობებს, აქაც შეიძლება დაიძაბოს სიტუაციები და პრობლემები შეიქმნას, უფრო მეტად იურიდიული საბუთები ყველაფერი უნდა ქონდეს წესრიგში მოყვანილი. დავუშვათ, რომ განსაკუთრებული ყურადღება ესაჭიროება ყელის არეშ, ენდოკრინულ სისტემას, აქ შედის ფარისებრი ჯირკვალი, კანის არეშ და ასევე ყურადღება ესაჭიროება თირკმელებს. აი ამ კუთხით, ასე ვთქვათ, ყურადღება წელს მეტი უნდა იყოს. რაც შეეხება მორიელი ზოდიაქოს ნიშნით დავადებულებს, ეს პერიოდი კარგია წელიწადი საინფორმაციო კუთხით. ან შეიძლება მიიღოს ზამთრშივანი და საჭირო ინფორმაცია ამ ნიშანმა. ბევრი რამ შეიძლება ისწავლოს და გაიგოს. ურთიერთობა დებთან, ძმებთან გაუმჯობესდება. აქ შეიძლება მეზობლებთან ურთიერთობა რადიკალურად უფრო მაღალ დონეზე ავიდეს. ამ შოთ ისიც რომ წლის პირველ ნახევარში მაქსიმალურად შეიძლება იყოს კარგი ურთიერთობა მეგობრული კონტაქტების კუთხით, ოღონდ ყველაფერი უნდა გაასაიდუმლოს ამ ნიშანმა. 20 მაისამდე მაინც ნურაფეს ნუ გათქვავთ წინ და წირათა შემდგომ ყველაფერი არ შემოგეტრიალდეთ. კარგია ეს პერიოდი რელიგიურ, ფილოსოფიური, ფსიქოლოგიური საკითხებისადმი, ზოგადად ეზოთერული საკითხებისადმი და მათთან ურთიერთობების კუთხით, საქველმოქმედო საქმიანობის კუთხით. 20 მაისის შემდგომ უკვე მორიელი შეძლებს აშკარად ლამაზად და კარგად საკუთარი მეს თვითგამოვლენას, ორგანიზატორული მონაცემების, მებრძოლი სულისკვეთების და უშიშარი ხასიათის წინაპანზე წამოწევას, რაც ასევე მისი წარმატების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი იქნება. თუმცა იქამდე 20 მაისამდე ინტუიციამდე აძლიერია, რომ ეს უკან ნახებს შეად რა უნდა გააკეთოს და როგორ. რაც შეეხება მინერალებს, მოდით დავუშვათ, რომ წელს კარგია ურთიერთობა თოფაზებთან. მისთვის ასევე წლის პირველ ნახევარში 20 მაისამდე კარგია მარგალიტი, ალექსანდრიტი, გიშერი, მარჯანი, ამეთვისტო და მათი გამოყენება, ხოლო უკვე 20 მაისის შემდგომ კარგია ურთიერთობა წითელი იასპის, ასევე ძოწის ქვასთან, იაგუნდის და ასევე ლალის ქვებთან. ეს ქვები უფრო მეტად გაუმჯობესებენ მათ პერსპექტივებს. რაც შეეხება ქვეყნებს, მოდით დავუშვათ, რომ კარგია წელს ურთიერთობა ამერიკის შეერთებული შტატების აღმოსავლეთ ნაწილთან მთლიანად, ასევე ბელგიასთან. კარგია ურთიერთობა ასევე 20 მაისამდე ინდოეთის აღმოსავლეთ მხარესთან, ბრაზილიასთან მაგალითად. 20 მაისის შემდგომ კარგია ურთიერთობა აქ უკვე ისეთ ქვეყნებთან, როგორც არის ინგლისი. კარგია ურთიერთობა დანიასთან, ავსტრალიასთან, ეს ქვეყნები უფრო მეტად სასიკეთო ელფერს შეიძენენ. და ამშვენად ასევე ისიც რომ წლის განმავლობაში აი კარგია მაგალითად პარტნიორული ურთიერთობა ტყუპების ზოდიაქოს ნიშნით დავადებულებთან, ხოლო 20 მაისამდე კარგია ურთიერთობა თევზების ზოდიაქოს ნიშნით დავადებულებთან, ხოლო 20 მაისის შემდგომ ვერძის ზოდიაქოს ნიშნით დავადებულებთან. აქ წარმატების პერსპექტივები აქ ამ ურთიერთობებში უფრო მაღალია. რაც შეეხება ესე იგი მორიელის ნეგატიურ ტენდენციებს, აქ განსაკუთრებული ყურადღება წელს სჭირდება მათ ჯანმრთელობასთან მიმართებაში. ჯანმრთელობა ცოტა უსუსტდება, ამიტომ აქ შეიძლება ქრონიკულ დაავადებებმა აჩინოს თავი, განსაკუთრებული ყურადღება ფილტვებს, განსაკუთრებული ყურადღება ნაწლავთა სისტემას და ზოგიერთი კოლეგას მოქმედება იქნება პრობლემური მისთვის. ამიტომ ამ ხრივაც ვიყოთ ყურადღებით, რათა აქ ჭორებმა, ინტრიგებმა, კოლეგების მოქმედება მათ ზურგს უკან არ შეუქმნან გარკვეული პრობლემები და სირთულეები და ამ ხრივ ვიყოთ ცოტა მეტად ყურადღებით. რაც შეეხება ახლა მშვილდოსნის ზოდიაქოს ნიშნით დავადებულებს, მშვილდოსანთათვის ეს პერიოდი კარგია ფინანსური კუთხით. შეიძლება რადიკალურად გაუმჯობესონ მშვილდოსნება ფინანსური მდგომარეობა. აქედან გამომდინარე, შეიძლება გავიდნენ ახალ სპონსორებზე, შეიძლება ახალ ფინანსურ წყაროებზე, რაც მათ შემოუტანს დამატებით, ასე ვთქვათ, ფინანსებს, ამიტომ აქტიურად აქტიურად ისეთ პროექტებში მეტყვით, რომ ფინანსებთან იქნება დაკავშირებული, აქ წარმატების შანსი საკმაოდ მაღალია. 20 მაისამდე პერიოდი ასევე ძალიან კარგია მეგობრული ყველა სახის კონტაქტებისა, შეხვედრებისა და მოლაპარაკებებისათვის, ხოლო 20 მაისის შემდგომ უკვე ამ პერიოდში ეცადეთ, რომ უკვე
ზედმეტად არ გათქვათ ინფორმაცია წინდაც, იმიტომ რომ ყველაფერი უკვე მას შემოგიტრიალდება. 20 მაისის მერე ჯერ ნაბიჯი გადადგით და მერე გათქვით. აი ესე იმოქმედეთ, რათა უფრო წარმატებული იყო. 20 მაისის შემდგომ შეჩვის კარგი პერიოდია მეგობრული კონტაქტებისა და ურთიერთგაგებისათვის, ქველმოქმედებისათვის, შეჩვის ინტერესი 20 მაისის შემდგომ ეზოთერულ, ოკულტური, რელიგიური, კოსმიური საკითხებისადმი, აქ რადიკალურად მოემატებს ფილოსოფიის, ფსიქოლოგიის საკითხებისადმი, ასევე მოემატებს და ამჟამად ასევე ისიც რომ მინერალებიდან კარგი იქნება თელი წლის განმავლობაში აკატის სტაბილურობის ქვის გამოყენება, ხოლო 20 მაისის შემდგომ უკვე კარგი იქნება დაუშვათ, უბრალოდ 20 მაისამდე პერიოდში კარგი იქნება, ესეთი ქვა, როგორც არის საფირონი, როგორც არის აკვამარინი, როგორც არის ცირკონი და მათი გამოყენება, ხოლო 20 მაისის შემდეგ კარგი იქნება ურთიერთობა მარგალიტთან, ალექსანდრიტთან, გიშორთან, მარჯანთან, ამეთვისტოსთან. ეს ქვები მაქსიმალურად წამოწია წინა პლანზე, როგორც უფრო სასიკეთო და წელს მთავარი პრობლემა თქვენი უკავშირდება სასქესო პარტნიორულ და შვილებთან ურთიერთობებს. აქ ურთიერთგაგების შემცირების ფონზე შეიძლება ურთიერთობა დაიწყოს. ამიტომ ვიყოთ ცოტა მეტად ყურადღებით, მათ შორის აქ შეიძლება ახალსასქესო პარტნიორულ ურთიერთობებს და რომანტიკულ თვალსაზრისით იყოს საუბარი, შეიძლება იყოს არსებულ ურთიერთობებზე, ყოველ შემთხვევაში აქ შეიძლება ურთიერთგაგების შემცირების ფონზე კი ფინანსურად თქვენ კი შეიძლება იყოთ უზრუნველყოფილი, მაგრამ პირად ურთიერთობებში შეიძლება გქონდეთ მეტი ჩავარდნა და პრობლემები. შვილებთან ურთიერთგაგების შემცირების ფონზე შეიძლება აქაც სირთულეები იქონდეს. პრომეტე ზოგიერთ თქვენთაგანმა შეიძლება თანამდებობაც კი დაკარგოს, თუ აქ მეტ უმეტესწილად გართულება მოხდა და ამ ხრივაც ვიყოთ ცოტა ყურადღებით, ან დაგეძაბოთ სიტუაცია თანამდებობის პირთან, ხელმძღვანელ პირებთან მაგალითად. აი ამ ხრივაც შეიძლება განვიხილოთ ეს ყოველივე. ამ ხრივ ვიყოთ ცოტა მეტად ყურადღებით და ფრთხილად. ჯანმრთელობის პროექციიდან განსაკუთრებული ყურადღება ესაჭიროება გულსის ზარღვან სისტემას და მას მეკცევთ ყურადღება, ნუ გადაღლით გულს. აღვნიშნოთ ასევე, რომ აი მაგალითად თქვენთვის კარგია ესეთ ქვეყნებთან ურთიერთობა, როგორც არის თქვენთვის უკრაინა, კარგია ურთიერთობა ესეთ ქვეყნებთან, როგორც არის შოტლანდია, კარგია ურთიერთობა ასევე წლის განმავლობაში ლატვიასთან, არგენტინასთან, იგივე ესტონეთთან ურთიერთობა. 20 მაისამდე მაგალითად კარგია რუსეთთან კონტაქტი, პოლონეთთან ურთიერთობა იქნება მეტად ნაყოფიერი, ახალ ზელანდიასთან, ფინეთთან, ხოლო 20 მაისის შემდგომ განსაკუთრებით კარგი იქნება თქვენთვის კონტაქტი ისეთ ქვეყნებთან, როგორც არის მაგალითად ინდოეთის აღმოსავლეთი მხარე, როგორც არის ბრაზილია, მათთან წარმატების ფაქტორი მაღალია, პორტუგალია, კუნძული მალტა, აი ამ ქვეყნებთან ურთიერთობა იქნება უფრო მეტად სასიკეთო და უპრიანი. და უშუალოდ ასევე ისიც, რომ პარტნიორული ურთიერთობების კუთხით მშვილდოსანთათვის კარგია ურთიერთობა წელს კუროს ზოდიაქოს ნიშნის დაავადებულებთან 11 წლის განმავლობაში. 20 მაისამდე ასევე კარგია მერწყულთან ურთიერთობა, ხოლო 20 მაისის შემდგომ თევზების ზოდიაქოს ნიშნთან წელს ცოტა სიმთხილე იქნება საჭირო ლომის ზოდიაქოს ნიშნთან ურთიერთობის, სადაც აქ სიტუაცია არ დაიწყოს. და კიდევ ამშვენად რომ რადგან მეხუთე სახლზეა საუბარი, ესე იგი წელს მაინც მე გირჩევთ რომ ძალიან ფრთხილად მოეკიდოთ სასქესო პარტნიორულ ურთიერთობებს, იმიტომ რომ ზოგიერთი ადამიანი და სამწუხაროდ ჩემს პრაქტიკაში ესეთი ბევრია და სამწუხაროდ ჩემთვის ძალიან ახლობელი ადამიანის ცხოვრებაშიც მოხდა ესეთი რამ არც დიდი ხნის წინ და უბრალოდ გვასა დავასახელებ თავისთავად, იგი მან გაიცნო პიროვნება, მაშინ როცა მის პირად ჰოროსკოპში, მეხუთე ასტროლოგიურ სახლში გადიოდა შავი მთვარე, ეს მოხდა სწორედ აი 2019 წელს. ანუ მეხუთე სიყვარულის სახლში გაიცნო პარტნიორი და თან ამავდროულად გაიცნო ეს მოხდა მზის დაბნელებას. და შესაბამისად ახლა მზის დაბნელებაზე გაცნობილი პარტნიორი და მით უმეტეს როცა პირად ჰოროსკოპში მეხუთე ასტროლოგიურ სახლში ყავს შავი მთვარე, აი აქ არაფრით არ შეიძლება არანაირი სასქესო პარტნიორული ურთიერთობების ჩამოყალიბება და ახალ პარტნიორებთან რაღაც დაუშვათ ცოტა უფრო მჭიდრო კონტრაქტის დამყარება. ეს ყოველთვის დასრულდება ძალიან რთულად. და ამიტომ გახსოვდეთ რომ ამ კუთხიდან უნდა იყოს ძალიან ფრთხილად მშვილდოსნებო. შარშანის პრობლემა ქონდა მორიელს წელს ეს აქ მშვილდოსანს და იყავით ამ ხრი ყურადღებით. თხის კასრად შეეხება პირველში მოიტანხმოთ რომ თხის კასათვის ძალიან კარგია ეს პერიოდი თვით გამოვლენისთვის ერთ-ერთი ყველაზე და ალბათ უმთავრესი წარმატებული პერიოდია ვერთხის წელიწადი თხის კასპის ძალიან კარგია და ყველა დონეზე თხის კას შეუძლია იყოს ყველაზე მეტად წარმატებული ამ პერიოდში, მათ შორის მეორე თვით გამოვლენის ორგანიზატორული მონაცემების ლიდერული თვისებების გამოვლენით კარიერული განვითარებისათვის განსაკუთრებით კარგია 20 მაისამდე პერიოდი. აქ თხის კას შეუძლია პროფესიონალურად განვითარდეს, ახალი სამსახური დაიწყოს, როგორც ხელმძღვანელი, თქვათ, უფრო მაღალ დონეზე ავიდეს.
წლის მეორე ნახევარში უკვე 20 მაისის შემდგომ გავითვალისწინოთ, რომ ძალიან კარგი პერიოდი დგება მეგობრული კონტაქტებისათვის. იმისთვის რომ თქვენ უფრო მეტად თავისუფალი იყოთ, თავისუფლად იმუშაოთ, ან განახორციელოთ თქვენი იდეები. 20 მაისის შემდგომ პერიოდი ძალიან კარგია უკვე მათ შორის კომპიუტერული ტექნოლოგიების, პროგრამული სისტემების ასათვისებლად, მათ გამოსაყენებლად, ან მეტად წარმატებით მათი ასე ვთქვათ გამოყენებისათვის და აუნიშნოთ ისიც რომ წლის განმავლობაში მაგალითად მინერალებიდან გამოყოთ ისეთ ქვები, როგორც არის თქვენთვის მაგალითად თუნდაც კარგია ურთიერთობა ონიქსის და კრიზოპრაზის თქვენს ქვებთან და შემდგომ ასევე აუნიშნოთ განსაკუთრებით აი წლის მეორე ნახევარში 20 მაისის შემდგომ საფირონი, აკვამარინი, ცირკონი, აი ეს ქვები და ძოწიც ასევე იქნება საკმაოდ კარგი მათი გამოყენება. დავუშვათ მოდით ასევე ისიც რომ ქვეყნებიდან შეიძლება ჩვენ გამოყოთ იგივე დავუშვათ კარგი ურთიერთობა ინგლისთან წელს, კარგი ურთიერთობა დანიასთან, კარგი ურთიერთობა ავსტრალიასთან, ახალ ზელანდიასთან, ფინეთთან კარგი იქნება ურთიერთობა. 20 მაისამდე მაგალითად ასევე კარგია ბოსნია-ჰერცეგოვინა, კარგია ბულგარეთი და მათთან ურთიერთობა 20 მაისის შემდგომ მაგალითად რუსეთთან ურთიერთობა, პოლონეთთან ურთიერთობა იქნება უფრო მეტად სასკეტო და წარმატებული. დავუშვათ ასევე ისიც რომ პირველ რიგში პარტნიორული კუთხით კარგია თქვენთვის ურთიერთობა წელს ისეთ ნიშნებთან როგორც არის დავუშვათ თქვენივე თხის ზოდიაქო კარგია ურთიერთობა კუროსთან, ქალწულებთან თავისთავად აი მაგათაც 20 მაისის შემდგომ მერწყულებთან ურთიერთგაგება მოიმატებს, მაგრამ დავუშვათ ასევე ისიც რომ პროფესიების კუთხით მაგალითად ძალიან კარგია თქვენთვის ურთიერთობა ისეთ სფეროებთან როგორც არის სამხედრო სტრუქტურები, სამართალდამცავ ორგანოები, უშიშროების, სადაზვერვო, საგამომძიებლო სფეროები, პოლიტიკის ფართო სპექტრი, კარგი იქნება ასევე 20 მაისის შემდგომ სამსახურო კვლევის სფეროსთან, კომპიუტერულ ტექნოლოგიებთან, პროგრამულ სისტემებთან, მაგალითად სცენარისტობის, დრამატურგიის, რეჟისურის ფართო სპექტრთან ურთიერთობა ასევე იქნება მეტად უპრიანი და მე აქცევთ ყურადღება თხის ქებო რომ წელს ყველაზე მთავარი თქვენი პრობლემური წერტილი ეს არის საოჯახო სანთესო ურთიერთობები. აქ შეიძლება რაღაც სახის პრობლემა მაიჩინონ თავი, მაგალითად ურთიერთგაგების შემცირების ფონზე თქვენსა და ნათესავებს შორის რაღაც დისონანსი შეიძლება შეიქმნას. ანუ იგრძნოთ რომ ზოგიერთი ნათესავი თქუნავთ ან ხელს უშლის მათ შორის თქვენს პროფესიონალურ განვითარებას, სათანადო თვით გამოვლენას და ასე შემდგომ. აი ამ კუთხით სამშობლოსთან მიმართება შეიძლება ცოტა მეტი სირთულეები შეიქმნას. ანუ სამშობლოში შეიძლება ყავს მცირეოდენი მუხრუჭი თქვენი ასე ვთქვათ განვითარების კუთხით, ამიტომ აქ დაგჭირდეთ რომ მეტი შრომის, ნებისყოფის, მოთმენების, ორგანიზებულობის, დისციპლინის გამოვლენა რათა ამით გვერდიაუროთ ამ ნეგატიურ ტენდენციებს და სამშობლოშიც მეტად განვითარდეთ და იყოთ უფრო მეტად წარმატებული. დავუშვათ რომ წელს ასე ვთქვათ ჯანმრთელობის პროექციიდან ყურადღება მივაქციოთ განსაკუთრებულად კუჭის ზონას. ასევე მკერდის ზონას მანტილოსნებს განსაკუთრებით ეხება ეს სუსტი ზონებია და აქაც ვიყოთ ცოტა ყურადღებით რათა აქედან გამომდინარე რაიმე სახის პრობლემები არ თავი. მაგრამ მთლიანობაში რომ თხის გასთვის ეს წელიწადი იქნება უფრო მეტად სასკეთო და წარმატებული სხვა წლებისგან განსხვავებით ეს უდავოა. მაგრამ აი ეს მაინც მცირეოდენ ნიუანსები გავითვალისწინოთ და ტენდენციები როგორც უკვე ხელის შემშელი ცოტა კორუფციული ფაქტორები. რაც შეეხება მერწყული ზოდიაქოს ნიშნის დაავადებულებს, მოდით დავუშვათ რომ მთავარი ასე ვთქვათ წარმატებული ფაქტორი აქ არის მეგობრული კონტაქტი. რაც მეტად იქნება ეს კონტაქტი აქტიური და იქნება წარმატებული და უანგარობის დადგმულების პრინციპებზე აგებული, მით უფრო მეტად თქვენი მეგობრული კონტაქტები მოგცემენ ძალიან საინტერესო მატერიალურ დივიდენდებსაც, შეიძლება ერთობლივ საქმიანობაში ჩაერთოთ, მთლიანობაში ხელშეუწყობს ეს თქვენს წარმატებებს, თავისუფლება არანაკლებ მნიშვნელოვანია ტრადიციული მისთვის. წელიწადს და სხვა შორის საზღვარგარეთ იქნება თავისუფალი და შეიძლება თავისუფალ ვითარებაში მუშაობა და ცხოვრება, ამიტომ პროექტად მოიმატებს თქვენი მარგინალების კოეფიციენტი მუშაობისა და წარმატების ასევე ფაქტორი. ზოგჯერაც მეტად შეძლებს წელს სპონტანური იმპროვიზაციის გამოვლენას, ორიგინალურ თვით გამოხატვას, ესეც თქვენი წარმატების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი იქნება. დავუშვათ ისიც რომ ეს პერიოდი ასევე ხელს უწყობს იმას, რომ მაგალითად პირველი ნახევარი წლის აი 20 მაისამდე განსაკუთრებით მაქსიმალურად დაუთმოთ მგზავრობას და მოგზაურობას, უცხოელებთან აქტიურ კონტაქტებს. 20 მაისამდე პერიოდი მერწყულებო კარგი გაქვთ უცხოელებთან ყველა სახის ურთიერთობისათვის ფრიად ნაყოფიერი. და ამიტომ ეს კონტაქტი უნდა იყოს ფრიად მნიშვნელოვანი. 20 მაისის შემდგომ უკვე კარგი პერიოდი დგება კარიული განვითარების კუთხით. ამიტომ ზოგიერთ მომენტთან მათ შეიძლება თანამდებობა დაიკავოს ან კარიულად, პროფესიონალურად თქვა აშკარად წავიდეს წინ და გამართოს თავისი პროფესია, იყოს უფრო მეტად წარმატებული ამ კუთხით. მინერალებიდან მოდით გამოიყენოთ წლის განმავლობაში პირველ რიგში საფირონი, აკვამარინი, ცირკონი, თქვენი ქვები, ასევე ძოწის ქვა. 20 მაისამდე ასევე კარგი იქნება თუ ამას დაემატება ფირუზის ქვა, 20 მაისის შემდგომ უკვე ონიქსი და კრიზოპრაზი. ეს ქვები ასევე გააძლიერებენ თქვენს
წარმატების შანსებს და პერსპექტივებსაც შეხება ქვეყნებს. პირველში კარგია წელს ურთიერთობა რუსეთთან, პოლონეთთან, კარგია ურთიერთობა ახალზელანდიასთან, ფინეთთან, დასკეთო იქნება წელს ურთიერთობა, აი განსაკუთრებით ახლა წლის პირველ ნახევარში საფრანგეთის სამხრეთ ნაწილთან. კარგი იქნება ურთიერთობა ასევე ისეთ ქვეყნებთან, როგორც არის ქვეყნების ავსტრალია. კარგია უკვე მეორე ნახევარში 20 მაისის შემდგომ ურთიერთობა ბულგარეთთან. ეს ქვეყნები პირველში წამოწიო წინაპანზე როგორც ყველა ესაც კეთო თქვენთვის და ასევე ამშვენოთ ისიც რომ პარტნიორული ურთიერთობების კუთხით წელს განსაკუთრებით კარგია ურთიერთობა თქვენთვის თქვენივე ნიშანთან მერწყულთან ასევე 20 მაისამდე მშვილდოსანთან ურთიერთგაგება იქნება საკმაოდ მაღალი ხოლო 20 მაისის შემდგომ კარგი იქნება თქვენი კონტაქტი და უფრო ნაყოფიერი თხის გაზოდიაქოს ნიშნის დაავადებულებთან. თავარი პრობლემა თქვენი წელს ეს არის ოდით თქვათ ასე ინფორმაციის ნაკლებობა. ამიტომ ბევრი უნდა იკითხოთ, ბევრი უნდა ისწავლოთ, ეცადეთ რომ მაგ ინფორმაციული კუთხით არ შეგექმნათ პრობლემები და ასევე ამშვენოთ რომ სირთულეები ამსავლელი დებთან, ძმებთან მიმართებაში, ზოგიერთ მეზობელთან მიმართებაში. ამ ხრივ ყურადღებით მეტი ტაქტი, თავდაჭერა, დიპლომატია გამოავლინოთ დებთან, ძმებთან მიმართებაში, ასევე სიფრთხილე ასაჭიროა ზოგიერთი მეზობლის მოქმედების მიმართ, ან მისი ცუდი თვალის მიმართ, ან მისი შურის და ბოღმის მიმართ. ამ ხრივაც ვიყოთ ცოტა მეტად ყურადღებით ხილად და კიდევ გადავამოწმოთ ყველა ინფორმაცია, რომელიც მოდის თქვენთან. მისგანაც არ უნდა მოდიდეს მნიშვნელობა არ აქვს. გადაამოწმეთ ზედმიწევნით ინფორმაცია, იმიტომ რომ არასწორი ინფორმაციის მიღების ტენდენცია მაგ შეიძლება აშკარად იჩინოს თავი. მაქსიმალურად მე მაგათად მერწყულებს ურჩევ რომ შეზღუდონ ურთიერთობა ჟურნალისტებთან, იმიტომ რომ შეიძლება მათ ისეთი რამ გათქმევინონ, რომ მერე თქვენთან ინანოთ. ამ ხრივ ვიყოთ ცოტა ყურადღებით, ამიტომ PR კომპანიებთან, ჟურნალისტებთან მაინდამაინც უმჯობესია რომ ურთიერთობა არ ქონდეს. ჯანმრთელობის პროექციი და მოდით ავუშვოთ რომ სუსტი ზონები თქვენთვის არის ფილტვები და სასუნთქის სისტემა, ბრონქების ზონა, ხელები და მხრები, ამიტომ ამ ზონებთან მიმართებაში ვიყოთ ცოტა მეტად ყურადღებით და ფრთხილად, რომ აქ რაიმე სახის პრობლემები არ შეიქმნას და კარგია მაგალითად წელს სისასპეროთა ურთიერთობა, როგორც არის სცენარისტობა, დრამატურგია, რეჟისურის ფართო სპექტრი, სამეცნიერო კვლევით, ტექნიკა, მექანიკის ფართო სპექტრი, საინჟინრო საქმიანობა, შეიძლება წარმატების მიღწევა, ასევე 20 მაისამდე კარგია ურთიერთობა ტურისტულ ორგანიზაციებთან, ტურიზმთან, პროფესიონალურ დიპლომატიასთან, ასევე მისაღებია უკვე 20 მაისის შემდგომ ურთიერთობა ისასპეროებით, როგორც არის საბანკო, ეკონომიკური, კომერციული, სავაჭრო, საფინანსო ფართო სპექტრი, პოლიტიკის ფართო სფერო, ამ სფეროებში უკვე აქედან შეიძლება მეტად წარმატების მიღწევა. და მე-12 ზოდიაქოს ნიშანი, თევზების ზოდიაქოს ნიშანი, ნუ პირველში აღვნიშნოთ რომ თევზებს წელს ჭირდებათ განსაკუთრებით და როგორც არასდროს გასაიდუმლოება საკუთარი მოქმედებებისა, იდეებისა და სურვილებისა. რაც მეტად გასაიდუმლოებთ, მით მეტად იქნებით წარმატებული, ეს გახსოვდეთ. აი წელს განსაკუთრებით არ გათქვათ ინფორმაცია წინასწარ იმის შესახებ თუ რას აპირებ და დაგეგმები აქვს. ძალიან კარგი პერიოდია მეგობრული კონტაქტებისათვის და წელიწადს შეიძლება მეგობრებმა ნიშნულოვანი წარმატებები მოგიტანონ, მათი თანადგომა იქნება საგრძნობი და მნიშვნელოვანი ასევე თქვენთვის. დავუშვათ რომ ინტერესი, იგივე დავუშვათ მოემატება მათ პოეზიის, ლიტერატურის ხელოვნების ფართო სპექტრისა და შემოქმედებისადმი, ეზოთერულ კოსმიური საკითხებისადმი, ფილოსოფიის, ფსიქოლოგიის სფეროსადმი, აი ეგ წარმატების ფაქტორი მაგალითად შეჩვის, აი მერწყულებისთვის დავუშვათ ეზოთერიკა კარგი იქნება წელს, ოღონდ ძირითადად ასტროლოგიის ფორმით. აი თევზებისთვის უბრალოდ მრავალფეროვანი, აქ შედის რელიგიაც, დავუშვათ და სხვა სფეროები, ეზოთერული რაც მნიშვნელოვანია მათთვის. 20 მაისამდე პერიოდი ასევე კარგი იქნება იმ კუთხით, რომ ესენი შეიძლება მაგალითად დაუკავშირდნენ ისეთ სფეროებს, როგორც არის საბანკო, ეკონომიკური, კომერციული, სავაჭრო სფერო, სამხედრო სტრუქტურები, სამართალდამცავ ორგანოები. აქაც შეიძლება წარმატების მიღწევა საქველმოქმედო საქმიანობა წელს თევზებისთვის იქნება არანახულად კარგი და წარმატებული 20 მაისის შემდგომ. ტურისტული სფერო, ტურისტული ორგანიზაციები იგივე დავუშვათ სფერო, რომელიც კავშირდება სპორტის სფეროს, იქნება და კარგი იურისპრუდენციის მათთვის იქნება და ასევე კარგი. და მოდით დავუშვათ რომ წელს მაგალითად მინერალებიდან გამოიყენოთ პირველში მარგალიტი, ალექსანდრიტი, გიშერი, მარჯანი, ამეთვის როგორც წარმატების მომტანი. 20 მაისამდე კარგია თუ ამას დაემატება ოპალის და თოფაზის ქვები, 20 მაისის შემდგომ უფრო კარგია უფირუზის ქვის გამოყენება. დავუშვათ ქვეყნებიდან კარგია წელს მაგალითად ურთიერთობა ისეთ ქვეყნებთან, როგორც არის ბრაზილია. კარგია ურთიერთობა მაგალითად 20 მაისამდე იტალიასთან, ავსტრიასთან. 20 მაისის შემდგომ განსაკუთრებით კარგი იქნება საფრანგეთის სამხრეთ ნაწილთან ურთიერთობა, თუმცა იტალიის სამხრეთის ნაწილიც იქნება კარგი, ავსტრალიასთან იქნება ურთიერთობა. ასევე სასიკეთო აი ამ ტენდენციებს მიაქციოთ ასევე ყურადღება. პარტნიორული ურთიერთობების კუთხით კარგია ურთიერთობა წელს თქვენივე ნიშანთან, თევზებთან. 20 მაისამდე კარგია ურთიერთობა მორიელთან, ხოლო 20 მაისის შემდგომ შვილდოსთან იქნება ფრიად სასიკეთო თქვენთან ურთიერთობების კუთხით და წელს მოდით გავფრთხილდეთ რას ფინანსურ საკითხებს. აი ეს არის თქვენი მთავარი პრობლემა
ფინანსური კუთხით, იმიტომ რომ აქ შეიძლება შეიქმნას პრობლემები. ამიტომ ზედმეტ ხარჯს მოვერიდოთ, ვიქნებით უყაროთო ფულის ხარჯველი და ამ კუთხითაც ვიყოთ ცოტა მეტად თხილი და წინ დახედული და ასევე აღნიშნოთ ისიც, რომ ერთგულების ფაქტორმა შეიძლება ეჩინოს თავი. აქ ანუ ზოგიერთი ადამიანი თქვენს სირგვლივ მოტრიალი შეიძლება არ აღმოჩნდეს სადგური. ამას შეიძლება ძალიან ნეგატიური დაღი დაასვას თქვენს ასე ვთქვათ განწყობას და წინსვლის პერსპექტივას და ყურადღება მიაქცევთ ყელს და ენდოკრინულ სისტემას. ეს თქვენი სუსტი წერტილებია წლის განმავლობაში. აი ამ ხრივ ვიყოთ ცოტა ყურადღებით. ეს 12-ვე ზოდიაქოს ნიშანია მათი ასტროლოგიური პერსპექტივები 2020 წლის განმავლობაში, ანუ ვერთხელ წელიწადის განმავლობაში, ძირითადად ეს შტრიხები რა არის, ვთქვათ, პოზიტივში, რა არის ნეგატივში, თავისთავად და აი გავითვალისწინოთ და ვიყოთ ამ ხრივ უფრო მეტად წარმატებული. კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ სანამ დაგემშვიდობებით, რომ ხვალზე, გმაზე, ესე იგი 3 დღე გავეტაროთ ყურადღებით ხილად, იმიტომ რომ საფინანსო და სასკოლო აფერისტების ასე ვთქვათ წინაპანზე წამოწევა და მათი მოქმედება შეიძლება ფრიად საზიანო აღმოჩნდეს ზოგიერთ ქვეყანისთვის. და ამ ხრივ ვიყოთ ცოტა ყურადღებით და ფრთხილად, რათა არა მათ ანკეს არ წამოაგოთ და ამ ხრივ ასე ვთქვათ ვიყოთ უფრო მეტად სტაბილურები. ფაქტობრივად ჩვენი საეთერო დრო ამით ამოიწურა, ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს ხვალ რადიო ფორტუნაში 12 საათზე და ასევე ჩვენ შეგვიძლია კვირა დავანონსოთ, ანუ კვირას ჩვენ ტრადიციულად გადაცემაში ვარსკვლავები გვასწავლენ, ვისაუბრებთ უკვე მომავალი წლის პროგნოზების შესახებ და ტენდენციების შესახებ, რომელიც ძლდება ზოდიაქოს ნიშნებს შემდეგი კვირის განმავლობაში. ხვალდილი თქვენ ამ გადაცემას სადღაც 9-დან 10:30-მდე განმეორებით კიდევ ნახავთ ტელეკომპანია-კავკასიის ეთერში და სკოლა დაედება YouTube-ზე. ინტერნეტში აქაც შეგიძლიათ ნახოთ. მე ამით მინდა დავასრულო. შემდეგ გადაცემაში გვეყოლება უკვე სტუმარი, მასთან ვისაუბრებთ და დღეს ამით გემშვიდობებით, დიდი მადლობა ყურადღებისათვის. მომავალ შეხვედრამდე.